მთავრობაში დაანონსებული პრემიერის განმარტება და რა თქმა უნდა საქმიანი პარასკევი დილა მშვიდობის 19 აპრილს ვიწყებთ საქმიანად და ვემზადებით უქმეებისთვისაც. ბოლო 4 თვეში ავლაბრის სასახლესა და ათონელზე მდებარე პრეზიდენტის რეზიდენციაზე ჯამურად 3,418,795 ლარია დახარჯული. ორბელიანი სასახლის კომუნალურმა ხარჯმა 34,642 ლარი შეადგინა. კომუნალურ ხარჯებში მხოლოდ ელექტროენერგიის და წყლის ხარჯებია გაწერილი. გარდა ამისა, შენობა ნაგებობის ტექნიკურ მომსახურებაზე ყოველთვიურად 10,000 ლარი ხარჯება. სამედიცინო დაწესებულებებს სამედიცინო ჩანაწერების შენახვის ვალდებულება ეკისრებათ. ამას ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის 17 აპრილის ბრძანება ითვალისწინებს. სამედიცინო საქმიანობის დროს მედპერსონალის შეურაცხყოფა ან პროფესიული მოვალეობის შესრულებისათვის ხელის შეშლა კი დასჯადი ხდება. აზიის განვითარების ბანკი სოფლად მცხოვრები მოსახლეობისათვის პროექტების დაფინანსებას გეგმავს. ყატარული კომპანია საქართველოში თბოელექტროსადგურის მშენებლობის პერსპექტივით დაინტერესდა. ყატარის სახელმწიფო ენერგოკომპანია საქართველოს ენერგეტიკის სფეროში ინვესტირებისათვის მოლაპარაკებებს ამ ეტაპზე საპარტნიორო ფონდთან მართავს. კვიპროსის რესპუბლიკის პრეზიდენტ ნიკოს ანასტასიადისის საქართველოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში კი თბილისში საქართველო-კვიპროსის ბიზნეს ფორუმი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობაც ორივე ქვეყნის 120-ზე მეტმა კომპანიამ მიიღო. ამ ფორუმზე ჯერ ისევ მინისტრის სტატუსით იყო გიორგი ქობულია წარმოდგენილი, რომელმაც რამდენიმე პრიორიტეტული მიმართულება გამოყო ორი ქვეყნის ეკონომიკური კავშირების განსასაზღვრად საზღვაო ტურიზმი და სოფლის მეურნეობა. ამას გარდა ქობულია ამბობდა, რომ მნიშვნელოვანია ისიც საქართველოსა და კვიპროსის რესპუბლიკას შორის ქუთაისიდან პირდაპირი ავიარეისები კვირაში ორჯერადად რომ სრულდება. საპენსიო სააგენტოს დირექტორის მოადგილე ვაჟა ჯაფოშვილი კი ტაშკენტში საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობს. როგორც სააგენტოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნული, ჯაფოშვილი კონფერენციის მონაწილეებს გამოცდილებას საქართველოში მიმდინარე საპენსიო რეფორმასთან და სააგენტოს საქმიანობასთან დაკავშირებით უზიარებს. ის ღონისძიებაზე უცხოელ კოლეგებს დაგროვებითი საპენსიო სისტემის შესახებ აცნობს ინფორმაციას, ისე საინტერესო იქნება მის სამშობლოშიც რას უზიარებს ჯაფოშვილი უცხოელებს. 2019 წლის პირველ კვარტალში საწვავის იმპორტი კი შემცირებულია. მარტში ბენზინის საწვავის იმპორტმა 37,4 ტონა შეადგინა, დიზელის საწვავის იმპორტმა კი 32,2 ტონა. მიზე არის წარმომადგენლის განცხადებით, ავიაკომპანია საქართველოში გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის 53%-მდე გაზრდას გეგმავს. ეს დაახლოებით 1 მილიონი მგზავრით მეტის გადაყვანის პირობაა. დისნეიმ ამასობაში პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის აღსადგენად 5 მილიონი დოლარი გამოყო. დისნეი გადაწყვეტილებით სხვა კომპანიებს შეუერთდა, რომელმაც ასევე გადარიცხეს ფული ტაძრის აღსადგენად, მათ შორის არის ეიფლი კომპანია CEO ტიმ კუკმა მისმა CEO სამშაბათს ტვიტერზე დაწერა, რომ ისინი ტაძრისთვის ფულს გადარიცხავენ, თუმცა რამდენს მას არ დაუკონკრეტებია. ამჯერად არ გადამდგარა. ამჯერად გაუშვეს. გაუშვეს ისე როგორც ბევრი მისი წინამორბედი, თუმცა წინამორბედებისაგან განსხვავებით მან საკუთარი ნებით წასვლაზე უარი თქვა და განცხადება გადადგომის შესახებ თავად არ დაწერა. არც ბრიფინგი გაუმართავს ამის სათქმელად და ყველაფერი სულაც პირიქით მოხდა. არც კი 300 დღიანი მინისტრობის შემდეგ გიორგი ქობულია საქართველოს მთავრობის წევრი აღარ არის. ქობულიას შემცვლელი მისივე მოადგილე ნათია თურნავა თანამდებობაზე პრემიერის ბრძანებით უკვე დანიშნულია. ამ სტატუსით დღეს მას მთავრობის ხდომაზეც ელოდებიან. მამუკა ბახტაძის ხელმოწერილი ბრძანებულებები მთავრობის ადმინისტრაციის ვებგვერდზე გუშინ გვიან საღამოს განთავსდა. სხვათა შორის უკვე ჩასწორებული იქამდე სიჩქარეში მოხსნაც და დანიშნვაც, როგორც ჩანს, იმდენად სასწრაფო და საჭირო იყო, რომ იურიდიული დეტალები ადმინისტრაციაში გამორჩათ. შეცდომა ამ მხრივ გასწორებულია, მაგრამ კითხვა, ვინ დაუშვეს შეცდომა გიორგი ქობულიას მინისტრად არჩევისას, ეს ჯერ უპასუხოა. ისევ როგორც შემდეგი რიტორიკული კითხვა, ვინ და რატომ გაუშვა ასე სასწრაფო წესით გიორგი ქობულია დაკავებული თანამდებობიდან. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრი ბატონი გიორგი ქობულია
გადადგა დაკავებული თანამდებობიდან და ამ თანამდებობაზე დაინიშნა ქალბატონ ნათია თურნავა. გადაწყვეტილების მიღება მოხდა კონსულტაციის შედეგად, როგორც ბატონ გიორგი ქობულიასთან, ისე რა თქმა უნდა დანიშვნის დროს ქალბატონ ნათია თურნავასთან, ამავდროულად უმრავლესობის ლიდერებთან. როდესაც მე ვსაუბრობ იმაზე, რომ კონსულტაციის შედეგად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, ეს იმას ნიშნავს, რომ კონსულტაციის შედეგად გადაწყდა. სხვა განმარტებებს ამ საკითხთან დაკავშირებით გააკეთებს ხვალ მთავრობის სხდომამდე საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ამ განმარტებამდე და განმარტების შემდეგაც გუშინ ბევრი კომენტარი იყო და არც ერთი შინაარსი კონსულტაციებს აშკარად არ ადასტურებდა. უმეტესად თავად გიორგი ქობულიას პასუხებს ვისმენთ მთელი დღის განმავლობაში თანამდებობიდან წასვლის შესახებ და კიდევ უფრო ადრეც ლამის ყოველდღიურ რეჟიმში დასმულ კითხვას ბოლო კვირების განმავლობაში ჯიუტად ის უარყოფითად პასუხობდა. ქობულია გუშინ წასვლას არ აპირებდა. არაფერს ვამბობ იმის წინა ან კიდევ იმის წინა დღეებზე თუ კომენტარებზე და მედია სვამდა და სვამდა კითხვებს, რომელმაც საღამოს 6 საათისათვის ფორმულირება იცვალა. ყველაფერი ნათელი იყო და გასარკვევი ის რჩებოდა გადადგა თუ საბოლოოდ გაუშვეს. ქობულია გაუშვეს, მან გადადგომაზე უარი თქვა. სხვაგვარად შეუძლებელია გაიგო ის, რასაც უკვე ყოფილი მინისტრი პორტფელის ჩამორთმევამდე ღიად სულ რამდენიმე საათით ადრე ამბობდა. თანამდებობის დატოვებას. არა, არ ვაპირებ. უმრავლესობისმა თუ შეგიძლიათ. რაცრებები იგეგმება, მე არ ვიცი. ჩემთან კონსულტაციას არ განდიან ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ სამთავრობო წევრებთან თქვენი ინფორმაცია არ არ წვიტავ ვინ იქნება მთავრობაში და ვინ არ იქნება. ჩემი გადაწყვეტილება ეს ამდვილად არ არის. ამიტომ ამასთან დაკავშირებით თქვენ უნდა გაიაროთ. თუმცა თქვენ რჩებით მინისტრის თანამდებობა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ამ კომენტარიდან რამდენიმე საათში შეიძლება ითქვას რამდენიმე წუთშიც კი მედიამ დაწერა, რომ ქობულია გადადგა. თითქოს განცდაც უნდა გაგვჩნდოდა, რომ გიორგი ქობულიას ამ კომენტარს მედიით უპასუხეს. სხვათა შორის, თავების უმაღლესი თანამდებობის ყოფილ წევრებთან დაკავშირებით წასვლა-მოსვლის ამბების წინწრებად გავრცელებაში გამოწვრთობილმა ზოგიერთმა მედიამ პრემიერის და ეკონომიკის მინისტრის დიალოგის მკითხველისათვის გაზიარებაც გადაწყვიტა, ეს ვიდრე ოფიციალურად ადასტურდებოდა ქობულიას მთავრობისგან გამოთიშვა. ამ დიალოგის მიხედვით ქობულია პრემიერის მიმართვის მიუხედავად სამინისტროს დატოვებას არ აპირებდა და ერთგვარი გამოწვევის წინაშე დააყენა მამუკა ბახტაძე. პრემიერის პასუხი კი დღეს უკვე მთავრობის კანცელარიაში ხელმოწერილი დევს შესაბამისი ნომრით და ბეჭდით. ამავე ბეჭდით, ამავე ხელმოწერით გადაწყვეტილების უცვლელი ავტორით და განცხადების განსხვავებული ნომრით ეკონომიკის სამინისტრო ნათია თურნავას ჩაბარდა, რომელსაც წარმატებები მინდა უსურვო საქმიანი დილის ეთერიდან. წარმატებები მას პირველ რიგში ქვეყნის და ეკონომიკის წარმატებისათვის და აქვე პატივისცემად ჩემი როგორც რესპონდენტის და საჯარო მოხელის მიმართ წარმატებები თურნავას და იმედი ის ისეთივე ღიად არჩება მედიისათვის, როგორიც ამ დრომდე იყო და ისეთივე აქტიური, როგორიც ამ დრომდე იყო თავის საქმეში. და მაინც რატომ გაუშვეს გიორგი ქობულია, ეს კითხვა მე მგონი ჯერ ისევ რჩება. როგორი მინისტრი იყო ის, რა გააკეთა ან რა არ გააკეთა, რთული სათქმელია. მისი ბევრი განცხადება შეგვიძლია გავიხსენოთ, მაგრამ ცოტა უფრო ფართოდ რომ გავახილოთ თვალები, მაინც რჩება კითხვა, მაინც რატომ გაუშვეს. ამ კითხვაზე პასუხის მიღების შესაძლებლობა კი სულ რამდენიმე საათში გათავისუფლების განცხადებაზე ხელმოწერის შემსრულებლის მხრიდან გვექნება, მაგრამ იქნება თუ არა დამაკმაყოფილებელი პასუხი, ეს ძალიან რთული სათქმელია. არც ისე რთული პრინციპში, წინა გამოცდილებას თუ გავითვალისწინებთ, არა და საინტერესოა, რა პრეტენზია ჰქონდა მთავრობის ხელმძღვანელს ეკონომიკის მინისტრთან, რა დავალება ჰქონდა მამუკა ბახტაძეს მიცემული მისთვის, მის გუნდში ერთ წელზე ნაკლები დროის წინ მოხვედრილი მაკენზის უფროსი პარტნიორის მიმართ, რომელიც ქობულიამ აღმოჩნდა, რომ ვერ შეასრულა. შესასრულებელი კი მას ნამდვილად ბევრი ჰქონდა, ან აქვს. აქაც სუბიექტურები შეიძლება ვიყოთ, მაგრამ ახლა ხომ სულ სხვა კითხვაა. ჯამში რა მოხდა და რატომ მოხდა ეს მაინც და მაინც გუშინ, ან თუნდაც ერთი კვირის წინ. ჩვენს გვაინტერესებს მისი უფროსის პრემიერის ან იქნებ ვინმე სხვის შეფასება, ოღონდ დამაჯერებელი და გასაგები, რატომ არ შეასრულა ან ვერ შეასრულა გიორგი ქობულიამ დავალებები. ეს კითხვები დაისმება და რა თქმა უნდა პირველ რიგში დღევანდელი მთავრობის სხდომაზე, როგორც ეს თავად ადმინისტრაციამ გურჩია სხვათა შორის, პასუხი თუ იქნება, ალბათ არა. ეს პესიმიზმია თუ არა, ამაზეც პასუხია რომ არა. ეს უფრო გამოცდილება, მათ შორის მედიის, ჩვენ ამ დრომდე არც მამუკა ბახტაძის წინამორბედის, არც იმის წინამორბედის წასვლა-მოსვლის რეალური მიზეზები ვიცით და დღეს განცდაც ალბათ ამის მიზეზია. კითხვები კი ისევ დაისმება პასუხებს, როგორიც არ უნდა იყოს. ჩვენ აუცილებლად გაგაცნობთ და მოგასმენინებთ ანალიტიკას ეთერში და რა თქმა უნდა ჩვენს ვებგვერდზე BMG უნდა დაელოდოთ ყველა განახლებული ინფორმაციას და შეფასებებს გიორგი ქობულიას წასვლის თუ ნათია თურნავას მოსვლის შესახებ. პარასკევის საქმიანი ეთერს ვიწყებთ და ვიწყებთ რა თქმა უნდა საქმიანი ამბებით.
გუშინდელიდან კიდევ ერთი და მორიგი რეგულაცია ამოქმედა, რომელიც კომერციულ ბანკებს შეეხება და უცხოურ ვალუტაში 1 წლამდე ვადით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 3% პუნქტით გაზრდას ეხება. ამ ცვლილების შედეგად ეს ნორმატივი 28%-მდე გაიზრდება. ცვლილება ეროვნული ბანკის მიერ 13 მარტს მიღებულ გადაწყვეტილებას უკავშირდება, რომლის შედეგადაც უცხოურ ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნა ეტაპობრივად 30%-მდე უნდა გაიზარდოს. 28-დან 30%-მდე ზრდა კი 16 მაისს არის დაგეგმილი. ეროვნული ბანკის განმარტებით დარეზერვების მოთხოვნის ზრდა ფინანსურ სტაბილურობაზე მოქმედი რისკების შემცირებას ემსახურება. თუმცა ამ ყველაფრის შედეგად კომერციულ ბანკებს 1 წლამდე ვადიანობის დოლარისა და ევროს რესურსის მოზიდვა გაუძვირდათ. არ არის გამორიცხული ამ ცვლილებას უცხოური ვალუტის სესხის გაძვირებაც მოჰყვეს. მეტიც, ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის განცხადებით ეს ნაბიჯი სწორედ იქითკენ არის მიმართული, რომ მან საკრედიტო ბაზარზე ლარის სესხების შედარებითი მიმზიდველობა გაზარდა. რაც შეეხება ლარის დეპოზიტებზე არსებულ მინიმალურ სარეზერვო მოთხოვნას, ის უსროლად 5%-ზე ნარჩუნდება. და მოდი განვარტოთ რა არის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა. დარწმუნებულია, რომ ანალიტიკას მაყურებელს პარასკევის დილიდან ესეც დააინტერესებს, მით უმეტეს, ვიდრე საკუთარი გადაცემით წარდგება ელენე პირველის მაყურებლისათვის, ანალიტიკას ავტორი და BMG-ის რედაქტორი თელარა გელანტია საქმიანი დილის ეთერში შემოგვიერთდებიან ძალიან საინტერესო ამბებით და სიახლეებით. და რაც შეეხება თემას, თქვენ მიერ ბანკში შეტანილი დეპოზიტების გარკვეული ნაწილი არა უშუალოდ ამ ბანკში, არამედ საქართველოს ეროვნულ ბანკში ინახება. ბანკებს ლიცენზიის შესანარჩუნებლად მთლიანი დეპოზიტების გარკვეული ნაწილი ეროვნულ ბანკში უნდა ჰქონდეთ განთავსებული. მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის გაზრდა შემცირებით ეროვნულ ბანკს ქვეყანაში სესხების განაკვეთზე გავლენის მოხდენა შეუძლია, როდესაც სარეზერვო მოთხოვნა იზრდება, ბანკს კაპიტალის მოზიდვა უძვირდება, რაც თავის მხრივ სესხის განაკვეთის ზრდაში აისახება. ანუ მომხმარებლებისათვის სესხი ძვირდება. ეს შემდგომში დაკრედიტების შემცირებასაც იწვევს. ანუ უფრო ნაკლები ადამიანი ახერხებს, რომ სესხი აიღოს. სარეზერვო მოთხოვნის შემცირებით კი კომერციულ ბანკებს დამატებითი რესურსები უთავისუფლდებათ სესხების გასაცემად, შედეგად განაკვეთები მცირდება, ქვეყანაში დაკრედიტების დონე კი იზრდება. შესაბამისად, სარეზერვო მოთხოვნების ზრდით 1% განაკვეთების ზრდის შემთხვევაში სესხის მიღების მსურველებისათვის უცხოური ვალუტის სესხი გაძვირებული იქნება, რაც ბაზარზე ლარის სესხის კონკურენტუნარიანობას კიდევ უფრო გაზრდის. ასევე BMG-ის მაყურებელმა უნდა იცოდეს, რა თანხა არის დაცული ეროვნულ ბანკში, სხვათა შორის ეროვნული ბანკის სტატისტიკის განახლებული სტატისტიკის მიხედვით 2019 წლის მარტის მდგომარეობით ეროვნულ ბანკში უცხოური ვალუტის სარეზერვო ნორმის ფარგლებში 3 მილიარდ 700 მილიონი ლარია განთავსებული და დღევანდელი კურსით ის არის მილიარდ 370 მილიონი დოლარი, ხოლო ეროვნული ვალუტის რეზერვი შეადგენს 275 მილიონ ლარს. კიდევ ერთი ამბავი მიმდინარე კვირის სიახლეებიდან ის არის, რომ 17 აპრილს თბილისის საქალაქო სასამართლომ სათამაშო ბიზნესის ასოციაციის სარჩელი თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელის გიორგი ბახტურიძის მიმართ არ დააკმაყოფილა. სარჩელის თანახმად კი მომჩივანი ბახტურიძისაგან მედიის საშუალებით გაკეთებული განცხადებების პრესკონფერენციის საშუალებით უარყოფას ითხოვდა. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელმა სათამაშო ბიზნესს ზოგადად კრიმინალური ხასიათის მქონე უწოდა. სათამაშო ბიზნესის ასოციაცია აცხადებდა, რომ ბახტურიძის გამონათქვამებით ასოციაციაში შემავალ სუბიექტებს ზიანი მიადგა, თუმცა სასამართლო პროცესზე ზიანი დამადასტურებელი მტკიცებულებები ვერ იყო წარმოდგენილი. მოსამართლე მაიაგი გაურმა თქვა, რომ ვერ დადასტურდა, რომ მოპასუხის მიერ გამოთქმული ფრაზები მოსარჩელის სათამაშო ბიზნესის ასოციაციის პატივს, ღირსებას და საქმიან რეპუტაციას ლახავდა. ამასთან მოპასუხეს სიტყვის და აზრის თავისუფლად გამოხატვის უფლება გარანტირებული აქვს როგორც კონსტიტუციით, ისე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ საქართველოს კანონით. მოსარჩელეს კი თავის მხრივ უფლება აქვს სასამართლოს გადაწყვეტილება კანონით მინიჭებულ ვადებში გაასაჩივროს. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი არ გამორიცხავს, რომ სათამაშო ბიზნესის ასოციაციამ ამჯერად სააპელაციო სასამართლოს მიმართოს და ამ ინსტანციიდან მოითხოვონ გიორგი ბახტურიძის და შემდგომ ნებისმიერი პირის სიტყვის და აზრის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იმ მოტივით, რომ მასში შემავალ სუბიექტებს ზიანი ადგება. Business Press News-მა გამოქვეყნა ინფორმაცია სხვათა შორის მთავრობის წევრებზე, ჯერ კიდევ იმ შემადგენლობით, რომელიც გუშინ საღამოს 8 საათამდე ოფიციალურად ფიქსირდებოდა და ნაესტი სათაური იყო, საუბარი იყო მათზე, ვინც ადგილობრივ ბანკებს ენდობა ან არ ენდობა, ენდობა ეროვნულ ვალუტას ან არ ენდობა. როგორც მათ მიერ შევსებულ დეკლარაციებში ჩანს, საქართველოში მიმდინარე რამდენიმე ანგარიშის პარალელურად გარკვეული მოცულობის თანხებს ანაბრების სახით ისინი უცხოეთის ბანკებს
ბანკებშიც ფლობენ. მთავრობის წევრებზე რა თქმა უნდა საუბარი. მოკლედ ინფორმაციას მოქმედი მინისტრების საბანკო ანგარიშების შესახებ უნდა გადავხედოთ ახლა და სურათი ასეთია. გიორგი ქობულია, რომელიც თანამდებობას გუშინდლამდე იკავებდა დეკლარაციის მიხედვით, რომელიც მან 2018 წლის სექტემბერში შეავსო, საქართველოს ბანკებში 5 მიმდინარე ანგარიშით იყო წარმოდგენილი, ხოლო უცხოეთში, კერძოდ Citibank მოსკოვში 8 ანგარიში ჰქონდა, მის მეუღლეს კი VTB 24-ში მოსკოვში 4 ანგარიში. როგორც დეკლარაციიდან ჩანს, ქობულიას ანგარიშებიდან 7 არის მიმდინარე, 5 კი ანაბარი. ამასთან დოკუმენტის შევსებისას მინისტრს ანგარიშზე ჰქონდა, აქ შედის როგორც მიმდინარე ანგარიშები, ასევე ანაბარი, 580.226 ლარი, 270.631 რუბლი, 362.273 евро, 204.051 გირვანკა სტერლინგი და მხოლოდ 6.668 ლარი. ფინანსთა მინისტრი, ის ჯერისო ფინანსთა მინისტრია, ივანე მაჭავარიანზე ვსაუბრობ, დეკლარაცია შევსებული აქვს მას 2018 წლის ასევე სექტემბერში. მას 17 ანგარიში აქვს საქართველოს მოქმედ ბანკებში გახსნილი, ერთი კი უცხოეთში, კერძოდ HSBC ბანკში და ამასთან უცხოეთში ანაბარიც აქვს გახსნილი მის მეუღლეს, კერძოდ Chase ბანკში. რაც შეეხება საბანკო ანგარიშებზე თანხის მოცულობას, დეკლარაციის შევსებისას მაჭავარიანი ფლობდა 286.820 დოლარს, 22.812 ევროს, 1,559 გირვანკა სტერლინგს და 7,328 ლარს. თავდაცვის მინისტრი ლევან იზორიამ დეკლარაციას დეკემბერში ავსებდა, როგორც ჩანს 2018 წლის და ის 5 ანგარიშით იყო ამ შემთხვევაში წარმოდგენილი. მასთან დეკლარაციის შევსების მომენტში იყო ჯამში 3,252 ლარი დარიცხული ანგარიშებზე. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მაია მინისტრის შემთხვევაში დეკლარაცია 2019 წლის იანვარშია ბოლოს შევსებული. ამ დოკუმენტის მიხედვით კი 10 მიმდინარე ანგარიში აქვს მას საქართველოში მოქმედ ბანკებში. დეკლარაციის შევსებისას ჯამში მის ანგარიშებზე იყო 180 ლარი და 303 გირვანკა სტერლინგი. განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრი მიხეილ პატიაშვილი დეკლარაციას ავსებს 2018 წლის აგვისტოში, 15 მიმდინარე ანგარიში უფიქსირდება ადგილობრივ ბანკებში და რაც შეეხება თანხების მოცულობას, მიხეილ პატიაშვილს ანგარიშზე ჰქონდა 1,527 евро, 112.704 ლარი და 20.005 დოლარი. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის მინისტრს კეთილან ციხელაშვილს 13 მიმდინარე ანგარიში უფიქსირდება საქართველოში მოქმედ ბანკებში, თუმცა მის მეუღლეს ანგარიში აქვს გახსნილი გერმანიაში პოსტბანკ ნოიერბერგში. 2019 წლის იანვარში შევსებული დეკლარაციიდან ჩანს, რომ მინისტრის ანგარიშებზე დაახლოებით 100 მოცულობის თანხებია 4,596 ლარი, 2,893 დოლარი და 1,950 евро. საგარეო საქმეთა მინისტრს დავით ზალკალიანს დეკლარაცია ბოლოს შევსებული აქვს 2019 წლის თებერვალში. მას 5 ანგარიში უფიქსირდება და ყველა საქართველოშია, სხვათა შორის მოქმედ ბანკებში დარეგისტრირებული და მას ანგარიშებზე ედო 41,325 ლარი და 924 евро. ასევე ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრ დავით სერგეენკოს 2019 წლის იანვარში აქვს შევსებული დეკლარაცია. მინისტრს აქვს 1 ანგარიში და მასზე განთავსებულია 7,445 ლარი ამ დროისათვის. ლევან დავითაშვილის შემთხვევაში 8 მიმდინარე ანგარიშია საქართველოში დაფიქსირებული, თებერვალშია ეს დეკლარაცია შევსებული და მას ჯამში მფლობელობაში ამ ანგარიშების მიხედვით 3,164 ლარი ჰქონდა. მამუკა ბახტაძის დეკლარაცია სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ არის ბოლოს შევსებული, მარტში 13 მიმდინარე ანგარიში აქვს მას მოქმედ ბანკებში და ამ დეკლარაციის მიხედვით ჯამში მას უფიქსირდებოდა 28,321 ლარი. იუსტიციის მინისტრის შემთხვევაში 12 მიმდინარე ანგარიში ფიქსირდება, ფინანსების მოცულობა დეკლარაციის მიხედვით მინისტრის ასე გამოიყურება 4,076 ლარი და 10,600 евро. და გიორგი გახარია, რომელმაც დეკლარაცია შეავსო თითქმის 1 წლის წინ, ბოლოს 2018 წლის მაისში 3 მიმდინარე ანგარიში აქვს მას ასევე საქართველოში მოქმედ ბანკებში და ამ დოკუმენტის შევსებისას ანგარიშზე მხოლოდ 6,020 ლარი ფიქსირდებოდა. კიდევ ერთი ინფორმაცია ბანკებთან დაკავშირებით, რომელიც ამჯერად ფიჩმა
4 ბანკთან დაკავშირებით განაახლა. სააგენტომ საქართველოს ბანკის და TBC ბანკის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი BB- დონეზე დაადასტურა და პროგნოზი პოზიტიურიდან სტაბილურამდე შეცვალა. სააგენტომ ლიბერთი ბანკის გრძელვადიანი რეიტინგი B+ დონეზე, ხოლო პროკრედიტ ბანკის კი BB+ დონეზე პროგნოზით სტაბილური დაადასტურა. რაც შეეხება TBC-სა და საქართველოს ბანკისათვის პროგნოზის გაუარესების მიზეზებს, Fitch-ი რამდენიმე მნიშვნელოვან რისკს ასახელებს, რომელიც ესხების სწრაფ ზრდას და დაკრედიტებაში უცხოური ვალუტის წილს შეეხება. Fitch-ის გრძელვადიანი საკრედიტო რეიტინგი ქართული ბანკებისათვის პროგნოზით ასე გამოიყურება, ჯამურად რო შევხედოთ, პროკრედიტ ბანკი BB+ სტაბილური, ქართულ შემთხვევაში B სტაბილური, ბაზის ბანკის შემთხვევაში B+ სტაბილური, ხალხ ბანკის შემთხვევაში BB- პოზიტიური, ლიბერთი ბანკის შემთხვევაში B+ სტაბილური, საქართველოს ბანკი BB- სტაბილური, TBC ბანკი ასევე BB- სტაბილური. ბანკების საკრედიტო რეიტინგები მათ ფინანსურ მდგრადობასთან ერთად დაკავშირებული არის ქვეყნის სუვერენულ რეიტინგთანაც და ასევე მათი მფლობელი კომპანიების რეიტინგთანაც. Fitch-ი საკრედიტო რეიტინგის საფეხურებს ლათინური ასოების შესაბამისად ყოფს და ყველაზე უარყოფითი შეფასება არის D, ხოლო მაქსიმალური 3A. რაც შეეხება რეიტინგის პერსპექტივას, ის შეიძლება იყოს ნეგატიური, სტაბილური ან პოზიტიური. რეალობა კი გვაქვს ის, რაც გვაქვს, როგორც უკვე გითხარით. პრინციპში არ ვწდებით საბანკო თემატიკას, მაგრამ მაინც უფრო უნდა გავშალოთ ახლა ეს მიმართულება. ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ტრადიციული მიმოხილვებით საქმიანი დილის მაყურებლისათვის. ამჯერად მან თქვენთვის ისტორიაში უმსხვილესი პირველადი საჯარო შეთავაზებების რეიტინგი შეარჩია დილის ეთერში წარსადგინად, რომლის დროსაც კომპანიებმა 24 საათში მოახერხეს და სოლიდური სახსრების მოზიდვა შეძლეს. ლევან, დილა მშვიდობის. მაქვს ეჭვი, რომ ქართული კომპანიები აქ ვერ მოხვდებოდნენ, მაგრამ როგორი არის მონაცემები შენგან ველოდებით სიახლეებს? მსხვილი კომპანიებისთვის IPO, ანუ აქციების პირველადი საჯარო შეთავაზება განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია. ხშირად ხდება, როდესაც კომპანია ძალიან პოპულარულია და მის აქციებზე მოთხოვნა საკმაოდ დიდია, რაც ცხადია რიცხვებზეც აისახება. საინტერესო იქნება გადავხედოთ ინვესტოპედიას მიერ შედგენილ 10 უმსხვილეს IPO-ს, რომელიც ბოლო პერიოდში შედგა. მე-10 ადგილი Deutsche Telekom-მა დაიკავა, რომელიც გერმანული სატელეკომუნიკაციო კომპანიაა და მისი 1996 წელს განხორციელებული IPO-ც საკმაოდ წარმატებული გამოდგა, რომლის შემდეგაც კომპანიამ 13 მილიარდი დოლარი მოიზიდა. მე-9 პოზიციაზე მილიარდობით ადამიანისთვის ცხოვრების განუყოფელი ნაწილი Facebook-ია, რომელსაც სხვათა შორის პრობლემები არ ელევა, სულ ახლახანს კიდევ ერთი ინფორმაცია გავრცელდა, რომლის მიხედვითაც კომპანიამ უკანონოდ 1,5 მილიონი ადამიანის ელექტრონული პოსტის კონტაქტები გამოიყენა, თუმცა ეს მარკ ზუკერბერგს სულაც არ უშლიდა ხელს, რომ 2012 წელს 16 მილიარდი დოლარი მიაზიდა აქციების პირველად გაყიდვის გზით. მერვე ადგილი იტალიურ კომპანიას Enel's ეკუთვნის, რომელიც ბუნებრივ აირს და ელექტროენერგიას ყიდის. მისი IPO 1999 წელს განხორციელდა და ღირებულება 17.4 მილიარდი დოლარი იყო. აქვე გეტყვით, რომ Enel's პროდუქციას მსოფლიოს მასშტაბით 72 მილიონი მომხმარებელი ჰყავს. მე-7 ადგილი IA Group Limited-მა მიისაკუთრა, რომელიც ჰონკონგშია დაფუძნებული და ძირითადად საინვესტიციო და სადაზღვევო სფეროებში მოღვაწეობს. მისი 2010 წელს განხორციელებული IPO 17 მილიარდ 800 მილიონი დოლარი იყო, რაც მცირედით აღემატება მე-6 ადგილზე მყოფ ვიზას მიერ მიღებულ თანხას, რომელმაც აქციები საჯაროდ 2008 წელს განათავსა და 17 მილიარდ 900 მილიონი მოიზიდა. განსათვალისწინებელია, რომ ეს ყველაფერი გლობალური ეკონომიკური კრიზისის პერიოდში მოხდა, რაც ცხადია ორმაგად დასაფასებელია. მე-5 ადგილი NTT Docomo-ს ეკუთვნის, რომელიც ტოკიოშია დაფუძნებული და ტელეკომუნიკაციის ბაზარზე მოღვაწეობს. ის საჯარო შეთავაზებით ბაზარზე 1998 წელს გავიდა და ერთ დღეში 18.4 მილიარდი დოლარი მიიზიდა. მე-4 ადგილზე General Motors-ი გავიდა, ავტოწარმოების გიგანტი, რომელიც IPO-მდე 1 წლით ადრე გაკოტრდა და ამის გამო კომპანიის გაყოფა მოხდა, თუმცა 2010 წელს მან ერთ დღეში 20 მილიარდი დოლარის აქციები გაყიდა და ამჟამად ფლობს ისეთ ბრენდებს, როგორიცაა Chevrolet, Cadillac და GMC. მესამე პოზიცია ჩინეთის ინდუსტრიულმა და კომერციულმა ბანკმა დაიკავა, რომელიც შანხაის საფონდო ბირჟაზე დაილისტა და 24 საათში 21.9 მილიარდი დოლარი მიიზიდა. რაც უფრო მაღალ რიცხვებზე ავდივართ, უფრო ხშირად გვიწევს ჩინური კომპანიების ხსენება და ახლაც ასეა. მეორე ადგილს ჩინეთის აგრარული ბანკი იკავებს, რომელიც 2010 წელს დაილისტა საფონდო ბირჟაზე და კოლოსალური თანხა 22 მილიარდი დოლარი მიიზიდა ერთი დღის განმავლობაში. პირველი ადგილი ასევე ჩინურმა კომპანიამ ჯეკ მას კუთვნილმა Alibaba-მ დაიკავა,
რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ დატოვა აღმასრულებელი ხელმძღვანელის თანამდებობა. კომპანიის აიპო 2014 წელს მოხდა და შედეგად ალიბაბამ 25 მილიარდი დოლარი გამოიმუშავა ერთი დღის განმავლობაში. აი ასეთი შედეგი შეიძლება მოიტანოს განვითარებულმა კაპიტალის ბაზარმა, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ ჯერ ჩანასახის ფაზაშია და მასზე მხოლოდ იმედებს თუ დავამყარებთ. იმედია რომ იქნება გამართლებული და უახლოეს ბოლოში გვექნება შესაძლებლობა რომ ქართულ კომპანიებზე საინტერესო ამბები გავაზიაროთ. არ მგონი ხა ასეთ რიცხვებს უახლოეს 10 წელში მივახციოთ, მაგრამ საინტერესო იქნება ზოგადად რეიტინგის არსებობა ამ მხრივაც თუ შესაძლებლობას მოგცემს რომ შევხვდეთ. მადლობა ლემოსის კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება ცოტა მოგვიანებით არანაკლებ საინტერესო სიახლეებით და ამბებით. ამასობაში Game of Thrones-ის მერვე სეზონის პირველი სერია 24 საათის განმავლობაში როგორც აღმოჩნდა მსოფლიოს გარშემო პირატულად 54 მილიონჯერ აჩვენეს. Coca-Cola-ს ახალი ქარხნის მშენებლობა დასრულებულია და ქუთაისში თეთრხიდზე დაზიანებული მინა 2 მაისამდე აღდგება. სრულად მოულოდნელად უნდა გავხსნათ საქმიანი დილის ბიზნეს სიახლეების ნაწილი. საქართველოში შესაძლოა Game of Thrones-ის ვისკი შემოვიდეს და BMT-სთან საკპატენტში ამაზე ამბობენ რომ Homebox Office-მა მათ გასულ წელს მიმართა და დადებითი გადაწყვეტილება საკპატენტმა 25 აპრილს მიიღო ამ მიმართვასთან დაკავშირებით. ესაა HBO-ს მე-11 ნიშანი. HBO-მ Game of Thrones-ის ვისკის სავაჭრო ნიშნის რეგისტრაციისათვის 2018 წელს მოგმართა, თუმცა არსებობს სამთვიანი ბადა, რათა ეს გადაწყვეტილება ვინმემ შეიძლება გაასაჩივროს, ასეთ განმარტებას აკეთებენ საკპატენტში და აღნიშნავენ, რომ დღეს მათი მიმართვა დაკმაყოფილებულია. ამასობაში Game of Thrones-ის მერვე სეზონის პირველი სერია 24 საათის განმავლობაში მსოფლიოს გარშემო პირატულად 54 მილიონჯერ აჩვენეს. მუსუს ინფორმაციით პირატულად ჩვენების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჩინეთსა და ინდოეთში დაფიქსირდა. ამ ქვეყნებში მთლიანობაში პირველ სერიას არალეგალურად 14 მილიონ 700,000 ჯერ უყურეს მიუხედავად პირატული ჩვენებისა. კოთის პირველ სერიას HBO-ზე ხალხის რეკორდულმა რაოდენობამ 17 მილიონ 400,000 ადამიანმა უყურა და ამით მერვე სეზონის პრემიერამ პირველ ადგილზე მეშვიდე სეზონის ფინალური სერია ჩაანაცვლა. Game of Thrones-ის მერვე სეზონის შემდეგი სერია 21 აპრილს არის დაანონსებული. Coca-Cola-ს ახალი ქარხნის მშენებლობა დასრულებულია, თუმცა მისი გახსნის პროცესი გადაიდო, როგორც BMG-ს Coca-Cola-ს ბოთლოს ჯორჯიას ნაუფუძნებელმა თემურ ჭყონიამ უთხრა, ქარხანა მიმდინარე წლის მაისის ნაცვლად დეკემბერში გაიხსნება. ბიზნესმენი განმარტავს, რომ მშენებლობის დასრულების მიუხედავად კომპანიაში წარმატების გაზრდის გამო მოთხოვნები ბაზრის მოთხოვნილებებიდან გამომდინარე შეიცვალა და ამ ეტაპზე გარკვეული საკითხების მოგვარების პროცესი მიმდინარეობს. მშენებლობის სრული ციკლი დასრულებულია და ქარხანა გახსნისთვის მზად არის, თუმცა სპეციალური დანადგარების გადატანა ხდება, განმარტავს ჭყონია და ამბობს, რომ სასმელების რეალიზაცია გაიზრდება, აქედან გამომდინარე ზოგიერთი ახალი დანადგარის წარმატების გაზრდის მიზნით მისი შეცვლა მოხდა და სწორედ ამ მიზეზით ქარხნის გახსნის თარიღი გადავადა. ყველაფერი მზად არის და 10 სექტემბრიდან ყველაფრის გადატანის პროცესი დავიწყებთ და დეკემბრის თვეში უკვე გადავალთ, ამბობს თემურ ჭყონია BMG-სთან საუბარში. მერის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა დედაქალაქის მასშტაბით ლითონის საფეხმავლო ხიდების დემონტაჟი დაიწყო. ტრანსპორტის საქალაქო სამსახურთან ის ლოკაციები შეთანხმდა, სადაც ლითონის ხიდები მოიხსნება და ქვეითე ზებრა გადასასვლელები მოეწყობა. საფეხმავლო ხიდების ნაცვლად ჩუქნიშნებით რეგულირებული ქვეითთა ერთდონიანი გადასასვლელები კიდევ 19 ლოკაციაზე უნდა მოეწყოს. თბილისის მერის ინფორმაციით საფეხმავლო ხიდების დემონტაჟის პროცესი წლის ბოლომდე დასრულდება. სადემონტაჟო სამუშაოებს, რომლისთვისაც დედაქალაქის ბიუჯეტიდან 7,805 ლარი დაიხარჯება, კომპანია მეტეხი 2008 განახორციელებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს და განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ორგანიზებით კი 19 აპრილს სავაჭრო ცენტრ თბილისის მოლში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების ფორუმია დაგეგმილი. სამუშაოს მაძიებელ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ადგილზე დარეგისტრირდნენ სოციალური მომსახურების სააგენტოს საინფორმაციო პორტალზე work.net.gov და ფორუმის მიმდინარეობისას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ვაკანსიებს გაეცნობიან და პოტენციურ დამსაქმებლებთან შეძლებენ პირდაპირ კომუნიკაციის დამყარებას. დასაქმების ფორუმზე სამუშაოს მაძიებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქტიურ ვაკანსიებს დაახლოებით 20-ზე მეტი საშუალო და მსხვილი კომპანია წარუდგენს.
გარესურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის და ევროკავშირის მხარდაჭერით სარგავი მასალის სერტიფიცირების სისტემის დანერგვის პროექტს იწყებს და პროექტი ორ ძირითად მიმართულებას, სერტიფიცირების სისტემის და საკანონმდებლო ბაზის დახვეწას, ასევე საენერგეების შესაძლებლობის გაძლიერებას მოიცავს, მათ შორის ნერგის მწარმოებელთა ასოციაციის ჩამოყალიბების ხელშეწყობას და საენერგეების წარმომადგენლებისათვის ტრენინგების ჩატარებას. ქუთაისში თეთრ ხიდზე დაზიანებული მინა 2 მაისამდე აღდგება. ამასთან დაკავშირებით ქუთაისის მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის მოადგილემ მირზა ხიდაშელმა მერის მრჩეველთა საბჭოს სხდომაზე განაცხადა. ის ამბობს, რომ ვერ დაელოდებიან გამოძიების დასრულებას და დაზიანებული მინის აღდგენა ქალაქის დღესასწაულისათვის მოხდება. გამოძიებას შედეგი არ აქვს, ამიტომ მას ვერ ველოდებით. 2 მაისისათვის კი შეიცვლება დაზიანებული მინა და ეს მოხდება გამარტივებული შესყიდვის გზით, რაც შეეხება სხვა სამუშაოებზე ჯერ არ გვაქვს პროექტის ავტორისგან სრული ინფორმაცია, ამიტომ ამ სამუშაოების განხორციელების ვადებზე ვერ ვისაუბრებთ, ამბობს ნიუპრესთან მირზა ხიდაშელი. მისივე თქმით, ხარვეზების აღმოფხვრას ალმარუს საქართველო აღარ განახორციელებს და ხიდზე არც თავიდან დაანონსებული თეთრი ქვები განთავსდება. ხიდაშელმა ასევე განმარტა, რომ მერიას ხიდის რეაბილიტაციისათვის არამიზნობრივი ხარჯი არ გაუწევია და მხოლოდ შესრულებული სამუშაოების საფასური გადარიცხეს. გურჯაანის აგრარული ბაზრის ადმინისტრაცია მერიისაგან დემონტაჟის ნებართვას ელოდება, რის შემდეგაც უკვე თანამედროვე სტანდარტების ბაზრის აშენება დაიწყება. ბაზრის ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მხოლოდ ტერიტორიის ნაწილის რეკონსტრუქცია, თანამედროვე სტანდარტების კომუნიკაციების და დახლების მოწყობა. ბაზრის დირექტორი ასევე აღნიშნავს, რომ სამუშაოების დასრულებამდე მოვაჭრეებს ალტერნატიული ფართით დააკმაყოფილებენ. განიმარტება, რომ ნებართვის მისაღებად ბაზრის ადმინისტრაციას ყველა საჭირო დოკუმენტაცია მერიისაგან მიწვდილი აქვს. ამასობაში ლუდმა ნატახტარმა რებრენდინგის შესახებ მასშტაბური პრეზენტაცია გამართა. სტუმრებთან ერთად ღონისძიებას ლევან აღიაშვილი ესწრებოდა, რომელიც მოგვიყვება უფრო მეტს რა ხდებოდა გუშინ ნატახტართან დაკავშირებით. პუბლიკა არტ-ჰაუსში განახლებული ნეტახტარის პრეზენტაცია გაიმართა, სადაც მოწვეულ სტუმრებს კომპანიის პროექტების შესახებ ინფორმაცია არაფორმალურ და სასიამოვნო გარემოში გააცნეს. ნატახტარი პირველად 15 წლის წინ ჩამოვასხით, ბოლო 10 წელია ბაზრის ერთპიროვნული ლიდერები ვართ, შესაბამისად ამ ლიდერობიდან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ქართული ლუდის ინდუსტრიის მიმართ, ვიდრე ნებისმიერ სხვა კომპანიას, მწარმოებელს თუ იმპორტიორს. აქედან გამომდინარე ჩვენ ვთვლით, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა გქონდეს მომხმარებელთან. დღეს ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს და ეს ყველაფერი ჩვენს ეტიკეტზეა დატანილი, თუ როგორი წარმოება ნამდვილად ქართული 100%-იანი თუ გნებავთ ქართული ევროპული 100%-იანი ლუდი. ბრენდი არსებობის მანძილზე მეოთხედ განახლდა. ამჟამად განსაკუთრებული ყურადღება ბრენდის სიმბოლიკის დახვეწაზე გამახვილდა, კერძოდ კი სიტყვა ნატახტარის ტიპოგრაფიაზე. გარდა ამისა, სიახლეა შეფუთვაზე ლუდის წარმოების პროცესის აღწერაც. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ბრენდის ახალი სარეკლამო რგოლიც ენახათ, რომლის პრემიერაც სწორედ პრეზენტაციაზე შედგა. მივესალმებით დღევანდელ პრეზენტაციას. წარმოდგენილი იყო კომპანია ნატახტარის მიერ ახალი ლუდი, რომელიც დავაგებულებ და შეიძლება ითქვას, რომ ხარისხის მიხედვით პრაქტიკულად არ ჩამოუვარდება გერმანულ და ჩეხურ ლუდებს. ვფიქრობთ, რომ საინტერესო პროდუქტი გამოდის ქართულ ბაზარზე და ეს ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ კომპანია ძალიან კარგი ტემპებით ვითარდება, იზრდება კონკურენტული პროდუქციის გამოშვების მოცულობები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნატახტარს აქვს სწორი კომუნიკაცია მომხმარებელთან. ეს კომუნიკაცია არის უკვე ხანგრძლივი ბევრი წლის განმავლობაში და ეს კომუნიკაცია საბოლოო ჯამში განსაზღვრავს იმას, რომ ნატახტარი როგორც ქართული ბრენდი არის წარმატებული, არის ლოიალური მომხმარებელი მისადმი და მას გააჩნია ნდობის საკმაოდ მაღალი ხარისხი. დღევანდელი ივენთი, როცა აქცენტი კეთდება
ნატურალური პროდუქტის, ბუნებრივი პროდუქტის კომპონენტის გაძლიერებაზე და ამ თვალსაზრისით აგრძელებს ნატახტარი კომუნიკაციას საკუთარ მომხმარებელთან. ეს არის იმისი საფუძველი და იმისი წინაპირობა, რომ ქართული ბრენდი ხვალზე კიდევ უფრო წარმატებული იქნება. სტუმრებს გემრიელ სასმელთან ერთად სიურპრიზი, მათ სახელზე ჩამოსხმული ლუდიც დახვდათ. საბოლოოდ ნატახტარმა წინ კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა და 14 წლიანი ისტორიის ახალი ფურცელიც დაწერა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახალდრო ამინდის პროგნოზს გადავხედოთ, რა ხდება თბილისში და არა მხოლოდ მთელი საქართველოს მასშტაბით და წინასწარ გეტყვით, რომ საკმაოდ წვიმიანი დღე იქნება პარასკევიც. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰარის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი და ნოტიო ჰარის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში კი მოთოვს ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი თოვა. ციქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში წვიმა იქნება და 11 გრადუსი, ბათუმში ასევე იწვიმებს და 12 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. 11 გრადუსია წვიმის ფონზე ნავარაუდევი ქობულეთში, იწვიმებს ქუთაისშიც და აქ 14 გრადუსი იქნება. 13 გრადუსი და წვიმა ზუგდიდსა და ანაკლიაში ნავარაუდევი, 20 ოზურგეთს რაც შეეხება, აქაც იწვიმებს და 15 გრადუსი დაფიქსირდება. წვიმიანი ამინდი იქნება ონშიც და 10 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი. გორსა და ცხინვალშიც წვიმა იქნება და 14 და 13 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულსა და რუსთავში წვიმა და 10 გრადუსია ნავარაუდევი, ახალციხეში კი 9 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ასევე იწვიმებს. იწვიმებს ბორჯომშიც და აქ მაქსიმუმ 8 გრადუსამდე გათბება ჰარი. მოთოვს ბაკურიანსა და ახალქალაქში, სადაც 3 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. სტეფანწმინდაში 1 გრადუსით მეტი 4 გრადუსი დაფიქსირდება, თუმცა აქაც თოვლს ელოდებიან. თელავში 10 გრადუსი და წვიმაა ნავარაუდევი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იწვიმებს იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 19 აპრილს 10 გრადუსი არის ნავარაუდები თბილისში. ასეთი ამინდი გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. უქმეებთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზის თქვენთვის წარმოდგენის შემთხვევაში გავიკეთებთ, როგორ იქნება შაბათ-კვირას ამინდი, თუმცა წინ გველოდება ახლა ფრენების განრიგი. განსაკუთრებით მათთვის, ვინც ელოდება პარტნიორების, მეგობრების, ახლობლების, ძვირფასი ადამიანების საქართველოში დაბრუნებას, მოდით ნახოთ, როგორი არის თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოფრენის განრიგი. სწავლა მთელი სიცოცხლის მანძილზე ამ კონცეფციაზე დაყრდნობით ხარაგაულში ზრდასრულთა განათლების ცენტრი რამდენიმე დღეში გაიხსნება. ცენტრის საქმიანობის ძირითადი მიმართულება ზრდასრულთა განათლების სფეროს განვითარება, გაძლიერება და პროფესიული კადრების ჩამოყალიბების ხელშეწყობა. ეს ცენტრი არ იქნება პირველი და შესაბამისად გამოცდილება ამ მხრივ მათ შორის საქართველოში უკვე არსებობს. რაზეა ცენტრი გათვლილი, რა მიზნებს ისახავს მიზნად და მისი დამფუძნებლები რას გეგმავენ, როგორ შეიძლება განათლების ცენტრის დახმარებით სამუშაო ბაზარზე კონკურენტუნარიანობის გასაზრდელი
გასაზრდელი უნარების და ცოდნის მიღება. ამის მაყურებლისთვის გაზიარება შევეცდებით უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად. მასპინძლობთ მაია ავრამოვსკას, Deutscher Volkshochschulverband-ის კავკასიის სამხრეთ აღმოსავლეთის ევროპის და თურქეთის რეგიონალურ დირექტორს და დავით ჯიქიას, ამავე DFIF-ის ინტერნეშნალის საქართველოს ოფისის პროექტების კოორდინატორს. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა რომ თლიანად ამ პროექტის შესახებ მოვუყვეთ, ბატონ დავით, პირველ რიგში ჩვენს მაყურებელს 2006 წლიდან ხორციელდება ის საქართველოში, რამდენიმე ოფისი უკვე არსებობს, რამდენიმე სასწავლო ცენტრი. რას ემსახურება, რა გამოცდილება გაქვთ და რა პრაქტიკა ნახეთ ამ დროის განმავლობაში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. 2006 წლიდან დაიწყო ჩვენ ზრდასრულთა განათლების ცენტრების დაფუძნება საქართველოში, მაგრამ მანამდე საქართველოში ოფისმა მუშაობა დაიწყო 2002 წელს. 2006 წლიდან დღეის ჩათვლით გახსნილი გვაქვს 10 ზრდასრულთა განათლების ცენტრი, რომელთა ძირითადი მიზანი არის პიროვნული და პროფესიული უნარების განვითარება იმ რეგიონებში, სადაც ჩვენ მუშაობთ და გარდა ამისა, იმ ხალხის რესოციალიზაცია და სოციალიზაცია, რომელიც ხშირ შემთხვევაში პატარა სოფლებში და დაბებში უბრალოდ ჩაკეტილები არიან და გასასვლელი არსად არ აქვს. რამდენიმე მიზანს ემსახურება, ეს არ არის მარტო პროფესიული განათლება, მხოლოდ სადაც ადამიანი მიიღებს რაღაცა უნარ-ჩვევებს, რომელთაც ის დასაქმდება. ეს არის ასევე ესეთი სოციალიზაციის საშუალება ბევრი იმ ადამიანისათვის, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში სახლში იყო, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი ან სამეზობლოში ტრიალებდა მხოლოდ. რაც შეეხება დასახლებულ პუნქტებს, სადაც ჩვენ მუშაობთ 2006 წლიდან 2016 წლის ჩათვლით ჩვენ დავაფუძნეთ 10 ზრდასრულთა განათლების ცენტრი ახალციხეში, ახალქალაქში, ჯვარში, სენაკში, ქედაში, ჩოხატაურში, ლელიანში და ასე შემდეგ. მიზანი ამ ყველაფრის არის ის, რომ ჩვენ მივცეთ ადამიანებს საშუალება, რომელთაც ისინი გახდებიან კონკურენტუნარიანები ბაზარზე ერთი და ამისათვის ჩვენ ვიყენებთ ტექნიკას, რომელიც საშუალებას აძლევს მოკლევადიანი სასწავლო კურსებით პრაქტიკული უნარ-ჩვევები გამოიმუშაოს ადამიანებმა, რომელთაც ისინი შეძლებენ ბაზარზე დასაქმებას. ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ როგორც კვლევას სამუშაო ბაზრის, ასევე საგანმანათლებლო საჭიროებების კვლევას. სწორედ აი ამ ყველაფერზე დაყრდნობით ჩვენ ვხსნით ამ საგანმანათლებლო ცენტრებს და ძირითადი ჩვენი მსმენელები ესენი არიან ზრდასრულები. ჩვენ ასაკი არ აქვს შეზღუდული, 84 წლის ჩათვლით, 87 წლის ჩათვლით ჩვენ ყავს ბენეფიციარები. ეს მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ამაში არიან ჩათვლილები, შეიძლება უბრალოდ მოვიდნენ იმისათვის, რომ მაგალითად ახლობლები ყავთ საზღვარგარეთ და უბრალოდ უნდათ Skype-ით საუბრის, Skype-თან ურთიერთობის უნარების შეძენა. და ესეთი ძალიან ბევრია საქართველოში, კარგად ვიცით, რამდენმა ადამიანმა დატოვა საქართველო ბევრი მიზეზის გამო. ამიტომაც სხვადასხვა მიმართულებით ჩვენ თავაზობთ სერვისებს, რომელთაც ადამიანები შეძლებენ იმ უნარების და იმ ცოდნის შეძენას, რომელიც მათ გაუადვილებს თავიანთ ყოველდღიურობას და ამასთან შეძლებენ საშუალებას, რომ მიიღონ ის ცოდნა და უნარები, რომელთაც დასაქმდებიან. ამ კვლევა ახსენეთ, თქვენ ცოტა მოგვიანებით ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით, მაგრამ ქალბატონ მაიას მინდა ვკითხო, ახლა რა კონცეფციაზეა დაფუძნებული, როგორი პროგრამები მუშავდება, ვინ არიან ამ პროგრამების ავტორები და რა თქმა უნდა, საიდან იძიებთ იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ ამ პროგრამების მასწავლებლები უნდა გახდნენ. რა პრინციპი არის, რაიმეს, თქვათ, გერმანული ან რომელიმე სხვა საერთაშორისო მაგალითი არის, რომლის მიხედვითაც საქართველოში ახორციელებთ ამ პროექტს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. Danke Ihnen für das Kommen. გერმანიის სახალხო უნივერსიტეტთა ასოციაცია არის ორგანიზაცია, რომელიც 40 წელია არსებობს გერმანიაში. საერთო ჯამში იდეა ბევრად უფრო ძველია. იმავდროულად 100 წელი სრულდება პირველი სახალხო უნივერსიტეტის დაარსებიდან და ეს იდეა ხორციელდება უკვე 40-50 წლის განმავლობაში, რათა ჩვენ ხარი დაუჭიროთ განვითარების სხვადასხვა ეტაპს, სხვადასხვა სტადიას. იდეა არის ზრდასრულთა განათლების ხელშეწყობა, ეს უნდა იყოს ზოგადი საგანმანათლებლო სისტემის ნაწილი, დაწყებული სკოლიდან, დაწყებითი თუ შუა კლასებიდან, მათ შორის საუნივერსიტეტო სწავლა, ასევე ზრდასრულთა სწავლა არის განათლების შემადგენელი ნაწილი. ყველა იღებს შესაძლებლობას მისი ცხოვრების განმავლობაში მიიღოს დამატებითი ცოდნა, მოახდინოს გადამზადება და გააძლიეროს მისი კომპეტენციები.
თუ ზრდასრულთა სწავლებისა და განმზადების კომპონენტი სახეზე არ არის, მაშინ გლობალურ განვითარებაზე საერთოდ ვერ ვისაუბრებთ, როგორც არის ტექნოლოგია და მრავალი სხვა ცოდნა და გამოცდილება, რაც აუცილებელია შრომის ბაზარზე. ეს ყველაფერი იცვლება რეალობა და თუ ესეთი ცენტრები არ ყალიბდება, რეალურად რჩება ხარვეზი, რჩება სიცარიელე, რომლის ამოუსებასაც გარკვეული დრო სჭირდება. საქართველოში ამდენ წარმატებული აღმოჩნდა უკვე ამდენწლიანი გამოცდილების შემდეგ ეს პროექტი. რა შედეგები მიიღეთ დღეს, რა კონკრეტულ თქვათ შედეგზე შეგიძლიათ ყურადღება გამახვილოთ, რომ ეს შედეგი მიღწეულია და მეორე მხრივ რამდენად მოგიხდათ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ შეგეცვალათ მიდგომები სხვადასხვა რეგიონებში უკვე ახალი სასწავლო ცენტრების გახსნისას. ჩვენ საერთო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვართ საქართველოში განვითარებული პროცესებით, რაც საერთოდ მდგომარეობა იყო 2002 წელს, ანუ ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის დაწყების მომენტიდან საერთოდ ასეთი ტიპის პროექტები არ ხორციელდებოდა. რამდენიმე წლის შემდეგ პარი სტრუქტურები ჩამოვაყალიბეთ და ვითარებთ ამ სტრუქტურებს, ამ პროგრამებს. ჩვენ, რა თქმა უნდა, არ შემოვიფარგლებით ახლა კიდევ ერთი ცენტრის გახსნით, გავაძლიერებთ ჩვენ საქმიანობას, ჩვენ ქსელს, მანამ სანამ არ დაიფარება მთელი ქვეყანა, მთელი საქართველო, რათა ადამიანებისთვის საქართველოში ხელმისაწვდომი იყოს სხვადასხვა სახით გადამზადება ნებისმიერ ადგილას, მის საცხოვრებელ ადგილთან ახლოს, ეს იქნება პროფგანათლება თუ ნებისმიერ თქვენ ასეთი აქტიურობისათვის და მithumetes იმ გაწეული სამუშაოსათვის, რომელიც ამ რამდენიმე თითქმის 2000 წლის განმავლობაში არის საქართველოში თქვენი მხრიდან და თქვენი ორგანიზაციის მხრიდან გაწეული. ბატონ დავით, მე მიწება გითხრათ, რომ საინტერესო არის მოკვლევები, რომელსაც დაყნობით თქვენ ამ საჭიროებებს ამ ცენტრებში ადგენთ. ზოგადად სამუშაო ბაზრის თუ სხვა მიმართულებით არც ისე ბევრი კვლევა დღეს ჩატარებული, ყოველ შემთხვევაში ხელმისაწვდომი, რომელიც შეიძლება რაღაც საერთო სურათს გვაძლევდეს, არ გვაქვს. თქვენით ატარებთ ამ კვლევებს, როგორც მივხვდი, რა სურათი იკვეთება და გაქვთ თუ არა რაიმე წყარო, რომელზე დაყრდნობითად შეიძლება არჩიოთ შემდეგი ცენტრი, სად გაკეთდეს და რა საჭიროებები დგას ამ რეგიონსა თუ თქვათ ცალკეულ ცენტრში, სადაც ეს სასწავლო ცენტრები იქნება. დიახ, კვლევებს ვატარებთ როგორც ჩვენი ძალით, ასევე ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვუკვეთავთ კვლევით ორგანიზაციებს, კვლევების ჩატარებას, გააჩნია რამოცულობის კვლევას ვატარებთ, თუ ეს არის თქვათ კვლევა, რომელიც დიდ სამუშაოთან არ არის დაკავშირებული, ამას მაშინ ჩვენი ძალით ვაკეთებთ, თუ უფრო გლობალურ, ასე თქვათ რეგიონალურ კვლევას ვაკეთებთ, ასეთ შემთხვევაში კვლევით ორგანიზაციებს ვაკონტრაქტებთ, დიახ. და რაც შეეხება საჭიროებებს სამწუხაროდ იმ დასახლებულ პუნქტებში, სადაც ჩვენ მუშაობთ, იქ დამსაქმებლებიც არ არიან რეალურად. ანუ საქართველოში ყველაფერი კონცენტრირებულია დიდ ქალაქებში, რა თქმა უნდა, თბილისი, ქუთაისი რაღაც დონეზე, ბათუმი, აი ესეთი პატარ-პატარა დანარჩენი დასახლებული პუნქტები უბრალოდ მიტოვებული არის და რეალურად ხალხი, რომელიც ჩვენს კურსებზე დადის, იმათ ხშირ შემთხვევაში არა მარტო იმუნარების გამომუშავებაში ვხდით, რომელიც მათ დასაქმებაში დაეხმარება, არამედ სამუშაო ადგილის შენარჩუნებაშიც. იმიტომ რომ იგივე მასწავლებლებისთვის, იგივე სასწრაფო დახმარების თანამშრომლებისათვის მუდმივად მიმდინარეობს გარკვეული ტესტირებები, ტრენინგები და ამ შემდეგ და ეს ყველაფერი საშუალებას აძლევს იმას, რომ ეს ამ ადამიანებს შეინარჩუნოს სამუშაო ადგილები. რაც შეეხება მე დავამატებდი, თქვენ ქალბატონ მაიას კითხეთ, რეგიონების მიხედვით არის თუ არა განსხვავება, რეგიონების მიხედვით განსხვავება არის და ყველა რეგიონს თავისი სპეციფიკა აქვს. ყველა დასახლებულ რეგიონის შიგნითაც მუნიციპალიტეტებს თავთავისი სპეციფიკა აქვს, ამიტომ თითოეულ აი ამ ცენტრს განსხვავებული მიდგომა ჭირდება, განსხვავებული საჭიროებები აქვს, ის მაგალითად რაც ქედაში არის მოთხოვნადი, ის ლელიანში მოთხოვნადი ვერ იქნება, ან რაც ჯვარშია მოთხოვნადი. აი როგორ ახერხებთ, რომ ეს პროგრამა ესე ინდივიდუალურად იყოს შექმნილი და
რამდენ ხანში ერთხელ ახლდება, იმიტომ დარწმუნებული ვარ, როცა ამდენი წლის განმავლობაში ცენტრი არსებობს, მას გადახალისება დაჭირდა და მათ შორის ადამიანები, რომლებიც ერთი მიმართულებით განვითარდნენ, შეიძლება დღეს უკვე სხვა სიახლეს და შეთავაზებას საჭიროებდნენ. მონიტორინგი როგორ ხორციელდება და რამდენად ხშირად განახლებადი არის ეს პროგრამები? აბსოლუტურად განახლებადია და საკმაოდ ხშირად განახლებადი, მაგრამ ჩვენ ძირითადად ჩვენ ეგრეთ წოდებული ესეთ ქვემოდან დაკვეთაზე ვართ ორიენტირებული. ჩვენ თბილისიდან არაფერს განმიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თბილისში ბაზირებული ორგანიზაცია ვართ და აქედან ვაფუძნებთ, ჩვენ აქედან არ განუსაზღვრავთ არავის არაფერს. ჩვენ როდესაც პირველ ეტაპზე ვატარებთ კვლევას, ამ კვლევის საფუძველზე შევიმუშავებთ გარკვეულ სასწავლო პროგრამებს და ამ სასწავლო პროგრამებს ვთავაზობთ ადგილობრივ მოსახლეობას და მე დამოკიდებული ვარ მარტივად ბაზარი როგორ მოახდენს რეაგირებას ამ ყველაფერზე. რომ თუ ადეკვატური არის რეაგირება ჩვენი შეთავაზებული ასე ვთქვათ კურსების მიმართ, რა თქმა უნდა ჩვენ განვაგრძობთ მათ. თუ ხედავთ რომ მაგალითად კურსზე მინიმუმ 10 კაცზე მეტი არ იკრიბება, ასეთ შემთხვევაში ხედავთ რომ უბრალოდ ამის საჭიროება არ არის და ვაცხადებთ თავისუფალ ასე ვთქვათ შესაძლებლობას დაინტერესებულმა პირებმა თვითონ გამოხატონ ინტერესი თუ რა ჭირდებათ მათ. და მე დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, კადრები ყავს ადგილზე, რომლებიც ცალკე საკითხებზე დასაქმებულები არიან და მასშტაბლებლები, ადმინისტრაცია და შემდეგ და ისინი აკეთებენ უკვე წელიწადში ერთხელ ნახევარწელს გააჩნია რა ინტენსივობით იცვლება რეალობა ადგილზე იმის მიხედვით. მაგალითად იყო პერიოდი, როდესაც ანაკლიის სპორტი იყო ასე ვთქვათ ძალიან ისეთი აქტუალური და ბევრი ჯვარში მაგალითად ემზადებოდა კონკრეტული ისეთი პროფესიების მიმართულებით, რომელიც დაჭირდებოდა იცოდნენ რომ დაჭირდებოდა. იმედი ეს ტენდენცია გაგრძელდა. ხო, ანუ მე რაღაცნაირად შენელდა ეს მოთხოვნაც შენელდა და ამიტომაც ესე ცალსახად რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ ვიტყვი და თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ვარ ადგილობრივ მოსახლეობაზე. სტატისტიკასაც ჩავხედოთ, ყოველწლიურად ცენტრების საგანმანათლებლო პროგრამებში 7000-ზე მეტი ბენეფიციარი მონაწილეობს, რომელთა 8-11% საქმდება. სამიზნე მაჩვენებელი რა არის თქვენთვის? 8-11% არ არის ცოტა და არც 7000 ბენეფიციარი არ არის ნამდვილად ცოტა, ეს უკვე წარმატებას ნიშნავს, მაგრამ აი როგორ საზღვრავთ მაშინ, რამდენად წარმატებული არის პროექტი, თუ არ არის კონკრეტული სამიზნე მაჩვენებელი? სამიზნე მაჩვენებელი ჩვენ არ აქვს. რა თქმა უნდა ჩვენ ყოველწლიურად თითოეულ ჩვენ ცენტრს ვთხოვთ დაახლოებით აგვითვალონ სავარაუდო წლის განმავლობაში რამდენი ეყოლება მსმენელი ბენეფიციარი, რა თქმა უნდა ამას ისინი აჭარბებენ და მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ თქვა მათ წლის დასაწყისში წარმოდგენილ გეგმებთან შედარებით ისინი ვთქვათ უფრო მეტი ადამიანის მოზიდვას ახერხებენ, ეს რა თქმა უნდა მაჩვენებელი არის, მაგრამ ეს არ არის მაჩვენებელი არის თუ რამდენად არის თემის ნაწილი ეს ცენტრი. მთავარი რა არის, აი გერმანული მაგალითი სწორედ რაში მდგომარეობს, რომ ეს იყო თემში დაბადებული იდეა თავის დროზე გერმანიაში და თემა შუა და თემის ნაწილი უნდა გახდეს. საბოლოო მიზანი არის ის, რომ ეს ყველა ცენტრი გახდეს თემის ნაწილი. თემის, როგორც DVB ჩვენ დიდი ხანი საქართველოში რა თქმა უნდა არ ვქნებით საერთაშორისო ორგანიზაცია არის. საბოლოო ჯამში ჩვენ უნდა დაგვიშვეს პროდუქტი მუნიციპალიტეტებში, რომლებიც იქნებიან თვითკმარნი და ამავდროულად თემსაც ექნება განცდა, რომ ეს არის მათი და მათ საჭიროებებზე მორგებული და რეალურად საბოლოო ჯამში თემა უნდა, ასე ვთქვათ, თემს როდესაც ვაგუბებთ, რა თქმა უნდა, ქალაქის შემთხვევაში უფრო ფართო ცნება არის, მაგრამ არის თემები, ვთქვათ, სოფლები, სადაც მუშაობთ. როდესაც ხედავთ, რომ უბრალოდ ადამიანები შემოდიან იმისათვის რომ გაექცნენ რეალობას ხშირ შემთხვევაში. აი შეიძლება რაღაც კონკრეტული პროფესიის სასწავლად არ შემოვიდეს და უბრალოდ შემოვიდეს ადამიანი რომ რაღაცნაირად საკუთარი თავი მოწყვიტოს იმ რეალობას, რომელშიც იმყოფება და უკეთეს პერსპექტივაზე რეალობაზე ექცეს. ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრი. ეს არ არის მარტო გულწრფელად მინდა ვთქვა, ეს არ არის მარტო საგანმანათლებლო პროცესი, სადაც ვთქვათ პროფესიულ უნარჩვევებს ეუფლება ადამიანი. ეს არის უბრალოდ ხშირ შემთხვევაში, ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს არის ჩვეულებრივი ადამიანების ხსნა საკმაოდ არასასურველი რეალობიდან, რომელშიც ბევრს უწევს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი პროექტი, რომელთან დაკავშირებითაც ახლავს საუბრობდით და რომელიც იმედი მაქვს, რომ კიდევ დიდი ხნის განმავლობაში და კიდევ უფრო მეტ რაიონში იქნება. დიახ, ისმენთ. დავამატებ ხარაგაულში 24 აპრილს 12 საათზე გავხსნით ხარაგაულში ცენტრს, მე-11 ცენტრს და ხარაგაულელებს, ვინც დაინტერესებულები არიან, შეუძლიათ მოგზაურონ და დაესწრონ გახსნის პროცესს. დიდი სიამოვნებით ჩვენც რა თქმა უნდა შემოვერთდებით ამ სურვილებს, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს და მადლობა თქვენ იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მაია ავრამოვსკას, Deutscher Hochschulverband Internationals კავკასიის სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის და თურქეთის რეგიონულ დირექტორს და დავით ჯიქიას DFF International-ის საქართველოს ოფისის პროექტების კოორდინატორს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი თემა თქვენთვის, DCFTA სტარტაპ სივრცეში მომუშავე სტარტაპერები ერთმანეთის მხარდასაჭერად
სხვადასხვა ღონისძიებებში ერთვებიან და ამჯერად სტარტაპ კომპანია Zilfi Handmade-ის დამფუძნებელს პერსონალური გამოფენის მოწყობაში დაეხმარნენ, თუმცა აქ გაჩერებას არ აპირებენ და მომავალში კიდევ უფრო მასშტაბურ აქტივობებს აანონსებენ. როგორც ჩაიარა გამოფენამ და რას აწარმოებს კიდევ ერთი ქართველი მეწარმე, რომელიც ქართული ბაზრისთვის ჯერ შესაძლოა უცნობიც არის, დეტალებს მარიამ ადამია მოგყვება. ეს ფატი კახნიაშვილია, ხელოვანი, რომელიც ხელნაკეთ სამკაულებს, აქსესუარებსა და ძვირფას ნივთებს საკუთარი ხელით ქმნის და ხატავს. მთავარი ინსპირაციის წყარო კი ვაზის მტევნები და ღვინოა. ჯერჯერობით კომპანია სტარტაპის სტატუსს ატარებს, თუმცა ხედვები და გეგმები დიდი აქვს როგორც ლოკალურ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. მანამდე კი საკუთარი თავი და წარმოებული პროდუქცია ქართულ მომხმარებლებს უნდა გააცნოს და შეაყვაროს. სწორედ ამ მიზნით უმასპინძლა სასტუმრო King გორგასალში პერსონალურ გამოფენას და სტუმრებს. მათ შორის სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციების, დიპლომატიური კორპუსის, ქალთა ბიზნეს ასოციაციისა და მოდის ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რომლებიც მხოლოდ ერთი მიზნით იყვნენ შეკრებილნი. გაეცნოთ კიდევ ერთი ქართული პროდუქცია და მის განვითარებაში შეეტანათ წვლილი. კონცეფცია მტევანი ავირჩიე, იმიტომ რომ მინდოდა რაღაცა ქართული ყოფილიყო. და მეტად გეტყვით, რომ ნოსტალგია იყო ბავშვობის, იმიტომ სამაჩაბლოდან ვარ და ის ბავშვობა, რაც მახსენებდა სახლს, რომელიც ტერიტორიებიც აღარ გვაქვს, აქედან გამომდინარე რაღაცა ბავშვობის ნოსტალგია და იმდენად მომეწონა ერთი გაკეთებული მტევანი, რომ მე ფაქტიურად ვეღარ გავჩერდი და უკვე ქმნი რაღაცა დიდ კოლექციას. პერსონალური გამოფენის იდეა და ორგანიზებაც თავად დირსის სტარტაპერების გუნდს ეკუთვნის, რომლებიც უკვე რამდენიმე თვეა დირსის ქალაქში სამუშაო სივრცეებს იზიარებენ. სწორედ ამ სივრცეში ქმნის ფატი კახნიაშვილი საკუთარ ბრენდს Zilfi Handmade-ს, რომლის გამოც დათმო საჯარო სამსახური, სადაც 13 წელი მუშაობდა. ჰობი ბიზნესად აქცია და დაიწყო ოცნებების ახდენა. ხელნაკეთ ორიგინალურ სამკაულებს ძვირფასი და ნახევრად ძვირფასი ქვების განქმნის, რომლებშიც ქართული კულტურის ტრადიციული მოტივები იკითხება. პირველ რიგში განსაკუთრებულობა იმაშია, რომ არავინ არ აკეთებს მის გარდა. ესე დავიწყოთ. მე ხელნაკეთია, ძალიან ქართულია და ეხლა დავათვალიერე და ძალიან ბევრ რაღაცაზე შეიძლება გამოიყენო. ანუ როგორც მამაკაცმა, ისე ქალბატონმა და ძალიან მომწონს გულწრფელად, ძალიან წარმატებებს უსურვებ. მოხარული ვარ, რომ მიმყოფები დირსის მაცხოვრებლის, დირსის სტარტაპერის ქალბატონ ფატის პერსონალურ გამოფენაზე ვულოცავ დღევანდელ დღეს და ორმაგად გახარებულები ვართ იმით ფაქტით, რომ ეს დღე და ეს იდეა სწორედ დირსის სტარტაპერებს ეკუთვნის, სწორედ მათი მხარდაჭერით და მათი ორგანიზებით მოხდა დღევანდელი დღის და პერსონალური გამოფენის ორგანიზება და ძალიან გვიხარია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სივრცეში შევქმნით პროექტი, სადაც სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანებმა ერთმანეთი გაიცნეს და ერთმანეთს უჭერენ მხარს. დირსის მაცხოვრებელი ფატი კახნიაშვილი საკუთარი ნამუშევრებით ხშირად ამშვენებს სხვადასხვა ღონისძიებას, თუმცა პერსონალური გამოფენა აქამდე არასდროს ჰქონია და ეს პირველი შემთხვევაა. მომავალში გეგმავს, რომ კიდევ უფრო მასშტაბურად გააცნოს მომხმარებლებს Zilfi Handmade, რაც იმას ნიშნავს, რომ დირსის სტარტაპერების პროექტმა გაამართლა და იქცა წარმატებულ სტარტად დამწყები მეწარმეებისათვის. ეს 19 წლის პირველ კვარტალში საწვავის იმპორტის მოცულობა შემცირებულია ბიზნეს სიახლეებში უფრო ცვლად დეტალებზე. საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუაკი აზერბაიჯანში აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკში ალტერნატიულ დირექტორად დაინიშნა. სამდიცნე საქმიანობის დროს მეტ პერსონალის შეურაცხყოფა ან პროფესიული მოვალეობის შესრულებისთვის ხელის შეშლა დასჯადი ხდება. სამდიცნე დაწესებულებების დამატებითი ვალდებულებებიც უჩნდება და ბიზნეს სიახლეებში ვისაუბრებთ ამ ყველა ახალ ამბავზე. 2019 წლის პირველ კვარტალში საწვავის იმპორტი შემცირებულია. ამ წლის მარტში საქართველოში ნავთობპროდუქტების იმპორტმა 69600 ტონა შეადგინა, რაც გასულ თვესთან შედარებით 14900 ტონით ნაკლებია. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირმა გაავრცელა და მათივე ცნობით 2019 წლის მარტში ბენზინის საწვავის იმპორტმა 37400 ტონა შეადგინა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტის მოცულობა 32200 ტონა იყო.
საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუ აზერბაიჯანში აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკში ალტერნატიულ დირექტორად დაინიშნა. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით აზერბაიჯანული მედია ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკზე დაყრდნობით ავრცელებს. მანამდე პოზიციას ბანკში კანუელ ალიევა იკავებდა. აზერბაიჯანი აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელია. ბანკი 2015 წელს დაფუძნდა და შტაბ-ბინა პეკინში მდებარეობს. აზერბაიჯანის წილი ბანკში 26%-ია. ახლახანს ბანკმა აზერბაიჯანის 600 მილიონი დოლარი გამოყო ტრანსანატოლიური გასადენის პროექტისათვის, რომელიც სამხრეთის გაზის დერეფნის ნაწილია. სამედიცინო დაწესებულებებს სამედიცინო ჩანაწერების შენახვის ვალდებულება ეკისრებათ. ამას ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანება ითვალისწინებს, როგორც დავით სერგეენკოს 17 აპრილის ბრძანებაში აღნიშნული სამედიცინო ჩანაწერების შენახვას უზრუნველყოფს სამედიცინო სერვისის მიმწოდებელი პირი, ასევე საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მმართველობის სფეროში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი. საქართველოს ეროვნული არქივი ან და კერძო არქივები შესაბამისი სახელშეკრულებო პირობებით მათზე საკუთრების უფლების შენარჩუნებით. ამავე ბრძანების თანახმად სამედიცინო ჩანაწერების შენახვის პროცესში უზრუნველყოფილი უნდა იყოს სათანადო პირობები ამ დოკუმენტების შენახვის და მათთან მოპყრობა კონფიდენციალობის უზრუნველყოფის ამ სფეროში მოქმედი კანონმდებლობის დარღვევის გამორიცხვის მიზნით. სამედიცინო დაწესებულებების მიერ კი დეპოზიტური შენახვისათვის გადაცემული სამედიცინო ჩანაწერების დაცვის უზრუნველყოფა შენახვა აღრიცხვა დამუშავება, მათთვის შემფასებელი ექსპერტიზის ჩატარება და ასევე გამოყენებისა და სარგებლობის პირობები. სამედიცინო საქმიანობის დროს медპერსონალის შეურაცხყოფა ან პროფესიული მოვალეობის შესრულებისათვის ხელი შეშლა დასჯადი იქნება. საქართველოს პარლამენტის მიერ ინიციირებული საკანონმდებლო ცვლილება სამედიცინო საზოგადოებას ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ აკაკი ზოიძემ შესაბამის სამინისტროს, ანუ ჯანდაცვის სამინისტროს უკვე წარუდგინა. ამასთან დაკავშირებით ზაზა ბოხუასთან ერთად იყო ეს წარდგენა გამართული ინიციატივის მიხედვით კი სამედიცინო საქმიანობის დროს медპერსონალის პროფესიული მოვალეობის შესრულებისათვის რაიმე ფორმით ხელშეშლა, პატივისა და ღირსების შელახვა, ფიზიკური, ფსიქოლოგიური ზეწოლა, ძალადობა ან მუქარა დასჯადი იქნება. ამ დრომდე ძალადობის შემთხვევაში სასამართლოსა და ძალოვანი უწყობის მიერ საკითხი სისხლის სამართლის ადმინისტრაციულ დარღვევათა და სხვა შესაბამისი კანონებით განიხილებოდა. ახალი ინიციატივის თანახმად კი კანონში უშუალოდ სამედიცინო პერსონალზე ძალადობის შემთხვევებზე რეაგირების დამატებითი მუხლი გაჩნდება. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა ყადარის სახელმწიფო ენერგო კომპანიის ნებრას პოვერის აღმასრულებელი დირექტორი შეხვედრაზე თბოელექტროსადგურებში ინვესტირების შესაძლებლობები განიხილა. ყადარის სახელმწიფო ენერგო კომპანიის ნებრას პოვერის საქართველოში ვიზიტის მიზანი სწორედ საქართველოს ენერგო სექტორში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობა და კონკრეტული ერთობლივი პროექტების განხილვა. ფონდში გამართულ შეხვედრაზე ასევე ქვეყნის ენერგო სექტორის მიმართულებით საინვესტიციო პროექტები იყო განხილული და შესაძლო თანამშრომლობის პერსპექტივები. ნებრას პოვერი თბოელექტროსადგურების მიმართ განსაკუთრებულ ინტერესს გამოთქვამს და ამ მიზნით საქართველოს მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრებსაც გეგმავს. საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს ორგანიზებით სტუდენტებისათვის მასშტაბური დასაქმების ფორუმი გაიმართა, სადაც 150-მდე კერძო თუ საჯარო კომპანია იყო წარმოდგენილი. ამ ფორუმზე სტუდენტებს ჰქონდათ შესაძლებლობა მათ მომავალ დამსაქმებულებს გასაუბრებოდნენ და მიეღოთ ინფორმაცია სხვადასხვა სახის სტაჟირებაზე თუ ვაკანსიებზე. უნივერსიტეტის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ღონისძიება ყოველწლიური ხასიათის იქნება. საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს დასაქმების ფორუმი ყოველწლიურად იმართება. წელს ჩვენ 150-ზე მეტ საქართველოს შრომის ბაზარზე წარმატებულ კომპანიას მასპინძლობთ. მსგავსი ხასიათის აქტივობები ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსიტეტისთვის, მისი პროგრამის და საბოლოოდ მისი კურსდამთავრებულთა შრომის ბაზარზე კონკურენტუნარიანობისთვის. ჩვენი წარმატება მეტწილად იმ მოთხოვნებით უნდა განპირობებოდეს, რასაც შრომის ბაზარი გვიყენებს. აქედან მსგავს წარმატებულ კომპანიებთან თანამშრომლობა ჩვენი უნივერსიტეტის განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. მსგავსი დასაქმების ფორუმები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის იქიდან გამომდინარე, რომ საშუალებას გვაძლევს ფორუმის ფორმატში შეხვდეთ სტუდენტებს პირისპირ, გავაცნოთ რა მოლოდინები გვაქვს მათგან და ასევე გავიგოთ რაც თავარია რა სურს ჩვენგან, რომ შემდეგ მოვახდინოთ ადაპტირება მათ მოთხოვნებთან შესაბამისობაში. ეს არის მნიშვნელოვანი
ადამიანთა კომუნიკაციის უნარები, კეთილგანწყობილი ადამიანები, რომლებიც მზად არიან ისწავლონ აი თვითონ ის საკონდელო მასალა, რომელიც უნდა იცოდეს ჩვენმა ნებისმიერმა თანამშრომელმა, რომ სწორი კონსულტაცია გაუწიონ, შემდეგ იწვის სახში მოსულ ადამიანებს. ეს ორი არის თავარი, დანარჩენს ასე თქვა ტრენინგების საშუალებით ადგილზე ვასწავლით. ძალიან დასაფასებელია, რომ SEO ასე ზრუნავს თავისი სტუდენტების კარიერულ განვითარებასა და ზრდაზე. დღეს ანუ ერთ სივრცეში ძალიან ბევრი განსხვავებული პროფილის მქონე კომპანიამ მოიყარა თავი. მგონია, რომ ნებისმიერი იპოვის სამსახურს ისეთ, როგორიც მას უნდა და რომელიც მის კვალიფიკაციას და რაღაც გამოცდილებას უფრო აამაღლებს. დედამიწის დღესთან დაკავშირებით კი 21 აპრილს პროექტი ბანკის სათავო ოფისში მწვანე გამოფენა გაყიდვა. პროექტი გაიხსნება, რომელზეც წარმოდგენილი იქნება როგორც ბიო, ასევე ორგანული და გარემოსადმი მეგობრული პროდუქციის მწარმოებელი და იმპორტიორი 30-მდე კომპანია სხვადასხვა სფეროდან. გამოფენა გაყიდვა 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. გარემოს და თვითი სტანდარტების გათვალისწინებით ეკონომიკური საქმიანობა პროექტი ბანკის გრძელვადიანი სტრატეგიის ნაწილია, რაც გამოიხატება როგორც მომხმარებლებთან ურთიერთობაში, ასევე შიდა აქტივობების დაგეგმვისას. ქაღალდის პარკები, რომელსაც ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების ბრენდული მაღაზიები 1 აპრილამდე უფასოდ გასცემდნენ, ახლა რიგ შემთხვევებში ფასიანი გახდა. სავაჭრო მოლებში განთავსებული მაღაზიების ნაწილი მომხმარებლებს უცხადებენ, რომ მიღებული კანონის გამო პოლიეთილენის პარკები მათ არ აქვთ, საანსვლოდ კი ქაღალდის პარკს ისინი 25 თეთრად სთავაზობენ. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მაღაზიებს პოლიეთილენის პარკი ხმარებაში ხშირ შემთხვევაში არც ქონიათ და საკუთარ პროდუქციას ისედაც ისინი ქაღალდის პარკში ათავსებდნენ. Samsung-ის ახალი smartphone-ის Galaxy Fold-ის ოფიციალურად გაყიდვაში ჩაშვებამდე თითქმის 1 კვირაა დარჩენილი, როგორც Business Insider-ი წერს, ჟურნალისტებისათვის გაგზავნილ საცდელ ვერსიებს კი სერიოზული პრობლემები აქვთ. რაში მდგომარეობს ეს პრობლემა და რა მასშტაბებზეა საუბარი? ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთდება და მიგვირს, რომ Samsung-ის პრობლემებთან დაკავშირებით უნდა ისაუბრო ლევან. მე ამაზე უნდა ვისაუბრო, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს გვიწევს, იმდენად მასშტაბურია. არც პირველია მათთვის და არც უკანასკნელი. სამწუხაროდ, მაგრამ ნახოთ როგორ გამკლავდება. Galaxy Fold-ის გამოშვების შემდეგ Samsung-მა კრიტიკოსების ქათინაურები უხვად მიიღო მისი ინოვაციურობის და განსხვავებულობის გამო. ახალ smartphones Huawei-ის და Apple-ის მყისიერი რეაგირებაც მოჰყვა და ორივე კომპანიამ დაანონსა დასაკეცი smartphone-ის გამოშვება. მოკლედ Samsung-მა ნამდვილად ფურორი მოახდინა, მაგრამ მათთვის ტკბობის პერიოდი დიდხანს არ გაგრძელებულა. Business Insider-ი ვრცელ სტატიას აქვეყნებს, სადაც ნათქვამია, რომ smartphone სერიოზული პრობლემები აქვს და მათი უმრავლესობა ფიზიკურად ზიანდება, ტყდება და მწყობრიდან გამოდის. ინტერნეტში ამის დამადასტურებელი უამრავ ვიდეო და ფოტომასალა გავრცელდა, რომელიც ძირითადად ჟურნალისტების მიერაა გადაღებული. მათზე კარგად ჩანს, რომ smartphone-ის ეკრანის გადამის ადგილია გაფუჭებული და ეს ყველაფერი ხმარებიდან 1 ან 2 დღეში ხდება. როგორც გამოცემა წერს, შესაძლოა ამ ფაქტმა კომპანიის რეპუტაციაზე სერიოზული გავლენა იქონიოს, მსგავსად Galaxy Note 7-ის შემთხვევისა, რომელსაც გაცხელების შემდეგ პირდაპირ ცეცხლი ეკიდებოდა და კომპანიას სერიოზული სამუშაოს გაწევა მოუხდა ტექნიკური ხარვეზის აღმოსაფხრელად. ეს ამბავი ნამდვილი კოშმარი იყო Samsung-ისთვის და ამიტომ კორეულ გიგანტს სწრაფად მოუწევს მოქმედება, რადგან ბაზარზე ახალი smartphone-ის გამოსვლა 26 აპრილისთვის დაანონსებული და თუ მსგავსი შემთხვევები კიდევ მოხდება, კომპანია შესაძლოა მოდელის წარმოებიდან ამოღებას კი მოუხდეს. ჯერჯერობით ჟურნალისტებისთვის მხოლოდ 1000 ცალი Galaxy Fold-ია გაცემული და 2 დღეში მათი 0.4% გაფუჭდა. მსგავს პროპორციას უფრო ფართო მასშტაბებში თუ განვიხილავთ და გავითვალისწინებთ, რომ შარშან კომპანიამ 291 მილიონი smartphone გაყიდა, მივხვდებით თუ რამხელა პრობლემასთან გვაქვს საქმე, მით უმეტეს არსებული მოდელი საკმაოდ ძვირი ღირს და მისი ფასი ოფიციალურად $1980 შეადგენს. Business Insider-ი წერს, რომ Samsung-მა წლების განმავლობაში აქტიურად იმუშავა საკუთარი რეპუტაციის აღსადგენად, თუმცა მსგავსი შეცდომის გამოუსწორებლობა ნამდვილი ფიასკო იქნება Samsung-ისთვის. რთული არ დაეთანხმო, რადგან smartphone-ების ბაზარზე სერიოზული კონკურენცია გაჩაღებული და კომპანიები ერთმანეთს არათუ მსგავს შეცდომებს, არამედ ინოვაციურობის ნაკლებობას არ პატიობენ, რაც ხშირად მყისიერად აისახება მათ გაყიდვებზე. ასე რომ დავულოდოთ 26 აპრილს და ვნახოთ როგორ გამკლავდება Samsung-ი Galaxy Fold-ის პრობლემას. დარწმუნებული რომ სიახლეებს არ უგვაკლებ არჩე და არც Samsung-ი, არც სხვა კომპანიები, რომლებიც smartphone-ებს აქტიურად სთავაზობენ მომხმარებელს. მადლობა ლევან იმისათვის, რომ ასეთი ამბები გაგვიზიარე. სხვათა შორის, ეხა ისევ ქართულ რეალობაში უნდა დავბრუნდეთ, ვიდრე Samsung-ის ახალ მოდელზე გადავერთვებოდით. გუშინ საქმიანი დილის ეთერის საშუალებით გაგაცანით კურორტ ახტალის განვითარების გეგმები, თუმცა ჩვენი ვიზიტი კახეთის რეგიონში ამით ნამდვილად არ დასრულებულა. დღეს მოგიყვებით, რა სიახლეები აქვს თვითონ კახეთის რეგიონს, რომელთან დაკავშირებითაც კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა საქმიანი დილის მაყურებლისათვის ვრცლად და ძალიან ბევრი მიმართულებით ისაუბრა. ამ ყველაფერს უზრუნველყოფა კი რა თქმა უნდა, ანუკა
ხატზე მოახერხა და სწორედ ის მოგუყვება ახლა პირდაპირ ეთერში. ანკა, დილა მშვიდობისა, მოგესალმები და რა თემები იყო შენთვის საინტერესო, რომელზე პასუხებსაც იღებდი გუბერნატორისაგან? ანა, დილა მშვიდობისა. კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა ჩვენთან რამდენიმე მიმართულებით ისაუბრა. გაამახვილა ყურადღება როგორც კერძო საინვესტიციო პროექტებზე, ისე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და საომავლო გეგმებზე. გუბერნატორმა დაახლოებით 1 წლის წინ ჩვენი ეთერის საშუალებით ლაგოდეხში კაზინოს შესაძლო მშენებლობა დაანონსა. BMG-მ ეს ინფორმაცია უკვე 1 წლის თავზე გადაამოწმა, როგორც ქადაგიშვილი ამბობს, კაზინო ამჯერად აშენებული არ არის. თუმცა ტერიტორიის კერძო მესაკუთრე კაზინოს აშენებას აპირებს და ასევე სათამაშო ბიზნესთან ერთად სასტუმროს მშენებლობაც იგეგმება. ამ პროექტს რა თქმა უნდა კერძო მესაკუთრე ბიზნესმენი ახორციელებს, მას ჯერჯერობით არ გაუხსნია კაზინო, ამიტომ ამ გაგებით სიახლე არ აქვს, იმიტომ ეს მიბმული იყო სასტუმროსთან და სასტუმროს გახსნაც ვერ მოახერხა ჯერ. ჩვენთან არ წარმოადგენს ის ინვესტიციის რაოდენობას, არ აქვს ამის ვალდებულება. უნებრივია, მაგრამ ის ტერიტორია მას ჰქონდა ადრიდანვე შეძენილი. იქ არის ყოფილი სამხედრო ნაწილი, ძველი შენობა, ნაწილის რესტავრაცია მოახდინა და რაღაც ნაწილში უნდა გააკეთოს შემდგომში კაზინო. კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ჩვენი ეთერის საშუალებით დაანონსდა, თელავში არსებული მიმინოს აეროდრომის კონცეფციის ცვლილებაა. როგორც ირაკლი ქადაგიშვილი ამბობს, ამ მიმართულებით მუშაობა ჯერ კიდევ მიმდინარეობს. რათა თელავთან არსებული საავიაციო უნივერსიტეტის სასწავლო ბაზა არა მხოლოდ სასწავლო, არამედ შიდა სამოქალაქო ფრენებსაც მოემსახუროს. როგორც ის ამბობს, პროექტი ამ ეტაპზე განხილვის პროცესშია. ფრენების მიმართულება შეიძლება იყოს ბათუმი, სვანეთი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოთხოვნადი იქნება აგრეთვე ქუთაისის კოპიტნარის მიმართულებით ამ პროექტის შეკრა აი ამ პროცესში ვიმყოფებით ჩვენ დღეს, იმიტომ რომ თავისთავად თვითონ ავიაცია, აეროპორტი არ არის ერთდღიანი პროექტი, მას გარკვეული დრო ჭირდება ხოლმე. ჩვენ რა თქმა უნდა გვირჩენია, რომ პროექტი მაქსიმალურად იყოს კერძო ინვესტიციებით დატვირთული და სახელმწიფოს ჩართულობა იყოს მხოლოდ ვთქვათ შიდა ფრენების სუბსიდირების კუთხით. თუშეთში აეროდრომის ახლო მომავალში მშენებლობა არ იგეგმება. აცხადებს ირაკლი ქადაგიშვილი და მიზეზად თუშეთში გზების პრობლემას ასახელებს. ის გამოც ადგილზე აეროდრომის მშენებლობისთვის საჭირო მასალის ატანა ვერ ხერხდება. თუმცა ქადაგიშვილი იმასაც ამბობს, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან გზების მოწესრიგებასთან დაკავშირებით აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ომალოს აეროდრომზე BMG 2016 წლიდან წერდა. ადევნებდა თვალს მიმდინარე მოვლენებს 2016 წლის 2 დეკემბერს დაწერილ სიახლეში აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით თუშეთის აეროდრომის წინა საპროექტო სამუშაოები 2016 წლის ბოლომდე უნდა დასრულებულიყო. რამდენიმე თვის შემდეგ კი ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ კლიმატური პირობების გაუარესების გამო თუშეთის აეროდრომის მშენებლობა გაჭიანურდა. 2018 წლის იანვარში კი აეროპორტების გაერთიანებაში დაგვიდასტურეს, რომ აეროდრომის წინა საპროექტო სამუშაოების დამთავრება 2018 წლის მაისში იგეგმებოდა. თუმცა მას შემდეგ წინა საპროექტო სამუშაოები კვლავ არ დასრულებულა. თუმცა აეროდრომის მშენებლობა ვერ განხორციელდება ახლო მომავალში, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ ატანა იმ სამშენებლო ტექნიკისა, რომელმაც მშენებლობა უნდა განხორციელოს თუშეთში არსებული საგზაო ვითარებიდან გამომდინარე შეუძლებელია. თუშეთში ალბათ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ ეტაპზე თქვათ სწრაფი მოხვედრისათვის ვერტფრენების სისტემასთან დაკავშირებით და ეს უკვე კომერციულ ხასიათსაც მიიღებს, იმიტომ არის უკვე კომერციული ვერტფრენები. ომალოს აეროდრომის მშენებლობა საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ჯერ კიდევ 2016 წელს დაანონსა. უფრო მეტიც, თუშეთში კერძოდ სოფელ ომალოში აეროდრომის პროექტირებისთვის გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებულად შპს ტრანსპროექტი გამოცხადდა, რომელთანაც ხელშეკრულება 2016 წლის 10 ნოემბერს გაფორმდა. მოგესწრებათ, რომ სივრცითი განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ შიდა ავიაციის განვითარება და ჩვენი მიზანია ის, რომ საქართველოში იყოს რაც შეიძლება მეტი მცირე აეროდრომი. ეს პირველ რიგში გულისხმობს ამ შემთხვევაში თუშეთს, რომელიც არის ნამდვილად მარგალიტი საქართველოსი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში უკვე აღნიშნავთ იქ ასაფრენი ზოლის დასრულებასაც და რა თქმა უნდა აეროპორტის დასრულებასაც.
ირაკლი ქადაგიშვილი საქმიანი დილას ტურისტულ მიმართულებაზეც ესაუბრა. მისი თქმით, ყოველდღიურად იზრდება სასტუმროების რაოდენობა. მათ შორის არის ბრენდული სასტუმროებიც. გუბერნატორი ჰოლიდეი ინის გახსნასა და თელავში არსებული ინტურისტის ადგილზე ახალი სასტუმროს მშენებლობასაც აანონსებს. ქადაგიშვილის თქმით, მაისში კახეთის რეგიონი საინვესტიციო საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმსაც უმასპინძლებს, რომელიც რეგიონს საშუალებას მისცემს საინვესტიციო პოტენციალი განავითაროს და ამ მიმართულებით ცალკეული მუნიციპალიტეტების ჩართულობაც გაზარდოს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს საინტერესო ინტერვიუსათვის და რა თქმა უნდა ინფორმაციებისათვის. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი გვეუბნება საქმიანი სტუდიაში. 2018 წლის განმავლობაში აღსრულების ეროვნულმა ბიურომ 15,000-მდე საქმე მორიგები დაასრულა. კატეგორიების მიხედვით ყველაზე დიდი წირი მაგალითად სახელმწიფო ბაჟის ადმინისტრაციულ და სისხლის ჯარიმების შემთხვევაში მორიგება განაწილების მაჩვენებელში მორიგებამ 75%-ით დაიკავა. 97% იყო ქონების რეალიზაციის შემთხვევებთან დაკავშირებული დავებისას მორიგების შემთხვევები. Როგორია 2019 წლის განახლებული სტატისტიკით პირველი 3 თვის განმავლობაში მორიგებით დასრულებული საქმე, რომელმაც 2500-მდე საქმე აჩვენა ამ დროისათვის და ჯამში რას აჩვენებს ტენდენციას, ამაზე უფრო მეტ ინფორმაციას სტუმარი მოგვეცთვის ნინო გოგელაშვილი აღსრულების ეროვნული ბიუროს მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის უფროსი შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით გაბატონო ნინო. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ამ დროის მონაცემებით 2019 წელს არის 2500-მდე საქმე. რიცხვი შეიძლება წინა წლის ჯამურს თუ შევატაროთ პატარა მოგვიჩვენოს, მაგრამ მე მგონია იმ მონაცემებით რაც არის რომ ტენდენცია გასული წლის თვეების მიხედვით ისევ სტაბილურად მზარდი არის. რა შესაძლებლობა გაჩნდა ამ მორიგებებით და თქვენთვის სამსახურისათვის რა საშუალება გაჩნდა, როდესაც მორიგების შემთხვევები ასეთი მზარდი არის და შესაბამისად მომჩივანების მხრიდანაც არის ინტერესი რომ მორიგებით დასრულდეს რიგი საქმეები. როგორც იცით, თვითონ საახსოვებო წარმოება საკმაოდ არ არის სასიამოვნო, ყოველთვის ყავს მას ორი მხარე, კრედიტორი და მოვალე და ამ შემთხვევაში მოვალის მიერ ვალდებულების შესრულება უნდა მოხდეს, რაც ხშირად მის გადახდის უნარიანობაზე არის მიბმული და სწორედ ეს სამსახური, მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური, რომელიც შეიქმნა და მისი მიზანი არის სოციალური პოლიტიკა გაატაროს იმის გათვალისწინებოთ, რა სოციალური ფონი გვაქვს ქვეყანაში, მაქსიმალურად შეუწყოს ხელი მხარებს საქმე აწარმოონ მორიგებით და ზუსტად სწორედ შენიშნეთ, რომ ყოველწლიურად ჩვენ გვაქვს მორიგების მაჩვენებლის პროცენტი გაზრდილი და თუ დავიწყეთ ვთქვათ 2014-ში მუშაობა, როცა შეიქმნა ეს სამსახური და იყო სადღაც 40%-მდე, დღეს უკვე 90%-მდეც ავდივართ და შარშანდელი წელიც კარგი მაჩვენებელი დავამთავრეთ. ეს განაპირობებს იმას, რომ მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურში დაკომპლექტებული არა მხოლოდ იურისტები მოგეხსენებათ შედარებით უფრო სხვა ლექსიკით და უფრო მკაცრად საუბრობენ, უფრო ხისტი მიდგომებიც აქვთ, რასაც კანონი ამბობს და ხშირად ერთხაზოვნად მიყვებიან კანონს, ამიტომ გახდა საჭიროება რომ სამსახურში დამატებული იყოს სხვა პროფესიის ადამიანების და დღეს უკვე სამსახურში სოციალური მუშაკებიც მუშაობენ. მათი ძირითადი მიმართულება ზუსტად ის არის, რომ მხარეებს შორის მათთვის მისაღებ და გასაგებ ენაზე აწარმოონ მოლაპარაკებები, გამოიკვლიონ მათი სოციალური მდგომარეობა და მაქსიმალურად ისეთი პირობები შესთავაზონ კრედიტორსაც, რომ მოხდეს შეთანხმება მხარეებს შორის. რაც თქვენ ბრძანეთ ადმინისტრაციული კატეგორიის ბაჟის შემთხვევები, ამ შემთხვევაში ბიუჯეტი გვყავს კრედიტორი და კანონი იძლევა საშუალებას რომ მოვახდინოთ განწილვადება. განწილვადება გულისხმობს რომ არა ერთჯერადად პირდაპირ თანხა გადაიხადოს მოვალედ. არამედ შედგეს გრაფიკი მისთვის ხელმისაწვდომი და მისთვის მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე და უკვე ყოველთვიურად მოახდინოს გადახდა. ამით ბუნებრივია არ ზარალდება კრედიტორი და მოვალეც უფრო მისთვის მისაღები პირობებით ახდენს ვალდებულების შესრულებას. ჩვენი მიზანი არ არის რომ ერთჯერადად რაღაც დავაზიანოთ ესეც მოვალე და სადამსჯელო ღონისძიება, არამედ აღსრულება არის. კანონის აღსრულება არის ძირითადი მიზანი და ამ მიზნის მიღწევისთვის სხვადასხვა გზები და მათ შორის მორიგება არის ერთ-ერთი კარგი გამოსავალი. მედიაციამ სხვა ბევრი სიკეთეც გააჩნია, მიუხედავად იმისა, რომ დავის დრო ძალიან ბევრი ჭირდება დავის საკითხებში მხარეთა გამოკვლევას თუ რომელი მხარე არის უპირატესი, ხშირ შემთხვევაში შედეგით კმაყოფილი რჩება უფრო მეტად ორივე წარმომადგენელი მოდავე მხარეებისა. მედიაციის ნაწილში რა სიახლეები, იმიტომ რომ ფაქტია რომ არსებულმა სიახლეებმა და არსებულმა პრაქტიკამ აჩვენა რომ ეს მოწონებული არის და პრაქტიკაში უკეთესი შედეგები აქვს ვიდრე თქვათ სხვა მსგავს მიდგომებს. რა სიახლეებს გეგმავთ დღეს, რა სიახლეები გაქვთ თქვენი პოტენციური თქვათ ამ შემთხვევაში ბენეფიციარებიც, მოდი ასე დავარქვათ, ამადეებს მოდავეებისათვის შეთავაზებული. სამსახურის შექმნის დღიდან სულ უფრო და უფრო ვითარდება, რა თქმა უნდა, განვითარებაში გულისხმობ როგორც საკადრო რესურსის, ისე სხვადასხვა რესურსების მატებას, მათ შორის სოციალური მუშაკები დღესაც თქვათ მიმდინარე გვაქვს ვაკანსია და არის
მოთხოვნა და ჩვენც შესაბამისად ვამატებთ კადრებს და ამასთან სულ უფრო და უფრო მეტად აქტიურები ხდებიან მოლაპარაკების პროცესში. თუ საქმის წარმოების დაწყებისთანავე ხდება სოციალური მუშაკის და მხარეთა ინტერესების დაცვის მენეჯერის ჩართულობა საქმეში, რადგან არ დაიღურეს ის საკანონმდებლო კანონით მოცემული ვადების დარღვევა არ მოხდეს. მედიაცია არ გულისხმობს, რომ თქვათ შერდება და კრედიტორის მოთხოვნა რაღაც ეტაპზე შერდება. არამედ იმის პარალელურად, რასაც კანონი ითვალისწინებს და აღმასრულებელი ახორციელებს თავის საქმიანობას, ეს არის ძირითადი პრინციპი, რომლითაც შესაბამისად თქვენი სამსახურის თანამშრომლები მუშაობენ. რა თქმა უნდა, ჩვენი სამსახური მუშაობს იმ კანონის პარაგრაფში, რაც დღეს გვაქვს მოცემული და ამასთან ერთად მაქსიმალურად ხდება მხარეების ინფორმირება, მათთან საუბარი. სამწუხაროდ გვაქვს შემთხვევაში, როდესაც ვერაცნობიერებს მხარე ბოლომდე იმ ვალდებულებებს, რა ვალდებულების წინაშე დგას. და კარგად არაა ხარკმული სიტუაცია, რა სიტუაციაშიც არის. კრედიტორებიც ხშირ შემთხვევაში მოლაპარაკებებზე მიდიან, მათი ინტერესი არ არის, რომ რაღაც ზიანი მიაყენონ მოვალეს, არამედ მათსავე ინტერესია, რომ მოხდეს თქვათ თანხის ამოღება და ამისთვის გარემო შეუქმნან მოვალეს. ძირითადად სახლებიდან გამოსახლების თემა არის ხოლმე პრობლემური და განსაკუთრებით მძიმე შემთხვევები, როდესაც ადამიანები ფაქტობრივად საცხოვრებლის გარეშე რჩებიან ვალის გადაუხდელობის და აღსრულების ეროვნული ბიუროს მიმართვის შემდეგ. აი ამ ნაწილში სტატისტიკა რას გვაჩვენებს და პრაქტიკა რას გვაჩვენებს, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ამ მხრივ მედიაციისა და სოციალური მუშაკების ჩართულობა ასეთი პრობლემური თემის გადაჭრისას. გამოსახლების კატეგორია ნამდვილად ერთ-ერთი უმძიმესი კატეგორია, იმიტომ რომ ხდება უძრავი ქონებიდან გამოყვანა პირების. ამ შემთხვევაში ჩვენ განსაკუთრებულად ვართ ჩართულები და დღევანდელი მაჩვენებლით ერთ-ერთი საკმაოდ კარგი მაჩვენებელი გვაქვს, საქმეების უმეტესობა სრულდება მორიგებით. მორიგებაში გულისხმობ როგორც ნებაყოფლობით მოვალის მხრიდან შესრულებას, ასევე სხვადასხვა შეთანხმების მიღწევას კრედიტორსა და მოვალის შორის. ეს არის ის კატეგორია, რომელზეც ჩვენი სოციალური მუშაკები შეიძლება ითქვას, რომ დღე და ღამე მუშაობენ, ხდება ვიზიტები თვითონ მოვალისთან, არაერთხელ, არამედ რამდენიმეჯერ, მათ შორის თუ გამოიკვეთა საჭიროება მიმართავთ სხვადასხვა უწყებებს, არის შემთხვევები, როდესაც გამგეობებიც ესწრებიან არის კანონის მოთხოვნას და ისინი საკმაოდ აქტიურად გვეხმარებიან, ესე ვთქვათ, თავიანთი კომპეტენციის და შესაძლებლობის პარაგრაფში, მათ შორის სოციალურ სააგენტოსთანაც თანამშრომლობთ, თუ ვთქვათ, არასრულწლოვანი გვყავს ამ შემთხვევაში ითვალისწინებს, რომ სოციალურმა სააგენტომ მხარდაჭერი ოჯახი მოუძებნოს ან სხვათა შესაფარი არასრულწლოვანს და ყველა სახელმწიფო უწყებასთან, ვისაც შეუძლია, ესე ვთქვათ, რაღაც დახმარება აღმოუჩინოს საქმის წარმოებას და თვითონ ამ მხარებს ჩვენ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს. ერთგვარად აღსრულების ბიურომ შეიცვალა აღქმა ის თავისი შინაარსით არის რაღაცა სადამსჯელო ან ვიღაცისთვის რაღაც პრობლემური თემის გადაწყვეტის აღსრულების ნაწილი, მაგრამ მთელი ეს მედიაციის პროცესი დღეს გახდა უფრო მეტად მობიერი აღსრულების ეროვნული ბიუროს საქმეებთან დაკავშირებით. ამ სტატუსის ცვლილება, იმიტომ ჩემი აღქმით ეს ცვლილება ნამდვილად არის უფრო კეთილი ინსტიტუტი გახდა, ვიდრე თავისი შინაარსით კანონმდებლობის აღსრულებას გულისხმობს, იმიტომ რომ როცა კანონმდებლობის აღსრულებაზე ვსაუბრობთ, ეს ნიშნავს, რომ რაღაც ვერ კეთდება თავისით და ვიღაცის ნების საწინააღმდეგოდ რაღაც უნდა აღსრულდეს. რა შეცვალა დამოკიდებულებაში და თლიანად სტრუქტურაში და იმ განაცხადებში, რომელიც აღსრულების ეროვნულ ბიუროში შემოდის. რა თქმა უნდა, ესეთი მაჩვენებელი და მოგეხსენებათ, საქართველოს არც დიდი ქვეყანაა და უცებ პოვა პოპულარობა და უფრო მეტია მომართვიანობა. არის ხოლმე, როდესაც მხარეები თვითონაც არ არიან განწყობილი დადებითად და შეიძლება არ ჯერათ, რომ რაღაცა აღსრულებაში მოსვლამდე, რა თქმა უნდა, მათ არაერთხელ სცადეს, რომ მოლაპარაკება მიაღწიათ, გამოიერეს დიდი სასამართლოს გზა, სხვადასხვა და უკვე ცოტა სკეპტიკურად არიან განწყობილები, თუმცა ის შედეგი, რა შედეგიც ჩვენ დღეს გვაქვს, საკმაოდ იმედიანად განაწყობს მხარეებს, საკმაოდ მაღალია მომართვიანობა, სულ უფრო და უფრო მეტ საქმეში ხდება თვითონ მხარეების მოთხოვნით ჩართვა. არა მარტო ჩვენი ინიციატივით, არამედ მხარეებიც ითხოვენ, რომ ჩაერთოს მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური და მაქსიმალურად მოხდეს ყველა იმ შესაძლებლობის ამოწურვა, რასაც მივყევართ მოლაპარაკებამდე და მოლაპარაკებით შედეგის დასრულებამდე. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს არ გულისხმობს კრედიტორის მოთხოვნისთვის რაიმე საფრთხის შექმნას, იმიტომ რომ აპრიორი უკვე აღსრულებაში საქმის მოსვლის დროს გადაწყვეტილია და დადგენილია ვისი უფლება არის დარღვეული და ამ შემთხვევაში კრედიტორის უფლების დარღვეულია კრედიტორის უფლება და მისი აღდგენა უნდა მოხდეს. და ზუსტად ამ კრედიტორის უფლების აღდგენა არ უნდა მოხდეს მოვალისთვის
კრიზისის ან რაღაცა ხო მოვალისთვის მისაღები პირობებით. აი ამას უწყობთ ჩვენ ხელს და არ უნდა იქნეს ისე გაგებული თითქოს მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური ვთქვათ ცალსახად მხოლოდ მოვალის პოზიცია უჭირავს. არის შემთხვევები, როცა ჩვენ კრედიტორები მოგუმართავენ, იმიტომ რომ კრედიტორების ინტერესშიც არის მოხდეს შეთანხმება მოვალის შორის, მოხდეს თუნდაც ეტაპობრივი გადახდა. მოვალისგან ხშირად ვთქვათ ორგანიზაციები მარტო ფიზიკური პირების საქმის წარმოება არ მიმდინარეობს, მიმდინარეობს სხვადასხვა ორგანიზაციების და რაღაც ორგანიზაციებს, რომელსაც ვთქვათ ერთჯერადად გადაიხდის რაღაც პირობითად 100,000 მისთვის ძნელია და შეიძლება შემდგომ საქმიანობა ვერ გააგრძელოს და ეს არ არის არც კრედიტორის ინტერესში. ამიტომ ეტაპობრივად მისთვის იმ მუშაობის სპეციფიკას, რასაც ითვალისწინებს საფრთხის შეუქმნელად, ხდება ამ დავალიანების გასტუმრება, ისე რომ არ გახდეს გადახდის უუნარო მოვალე და შეძლოს ვალდებულების შესრულება. მე ვახსენე 2018 წლის მონაცემებს, როცა ყველაზე აქტიურად შედგა მორიგებები და როცა მედიაციამ ყველაზე კარგად იმუშავა. ეს სამი თვე რას აჩვენებს ამ ნაწილში იგივე არის დაახლოებით ეს სამი თვე ნამდვილად 2018-ში საკმაოდ მაღალი იყო მაჩვენებელი 90%-მდე და ეს არ არის ნამდვილად ცუდი მაჩვენებელი. ეს სამი თვე აჩვენებს, რომ ჩვენ 2018 წელს ნამდვილად არ ჩამოვრჩებით და პირიქით ვგეგმავთ, რომ გავაუმჯობესოთ კიდევაც ჩვენი მაჩვენებლები და რომელიც ამას როშდება. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებ და ყველა იმ ადამიანს უსურვებ წარმატებას, რომელიც ასე თუ ისე მაინც აღმოჩნდება ამ პრობლემის წინაშე, მაგრამ რაც უფრო ნაკლები იქნება ზიანი, რა თქმა უნდა, ეს ორივე მხარისათვის იქნება სასურველი და სასიამოვნო და აღსრულების ეროვნული ბიუროსათვის, რომელიც თავის მხრივ ეტაპობრივად მუდმივ სიახლეებს თავაზობს საზოგადოებას ამ მიმართულებით. ნინო გოგელაშვილს აღსრულების ეროვნული ბიუროს მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახურის უფროსს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. საქმიანი დილა დღეს კიდევ ერთ გიგანტ ევროპულ კომპანიაზე მოგიყვებათ, რომელიც საქართველოში საკუთარ საქმიანობას აფართოებს და საკმაოდ სერიოზული გეგმებით არიან წარმოდგენილები. ალბათ ბევრმა თქვენგანმა არ იცის, რომ გერმანული კომპანია ფოითი საქართველოში ჯერ კიდევ გასული საუკუნის შემდეგ ოპერირებს და ასეთ პროექტებში აქვს მონაწილეობა მიღებული, როგორც არის მაგალითად ენგურჰესის რეაბილიტაცია. კომპანიისა და მათ მიერ გამართული კონფერენციის შესახებ ლევან თაღიაშვილი მოგიყვება. 4.2 მილიარდი ევროს გაყიდვების 60-მდე ქვეყანაში, 19,000 დასაქმებული. ეს გერმანული კომპანია ფოითია, ერთ-ერთი უმსხვილესი საოჯახო ბიზნეს კომპანია ევროპაში, რომელიც საქართველოში პროექტებს მე-20 საუკუნიდან აწარმოებს. მისი საქმიანობა ჰესებისთვის ელექტრომექანიკური მოწყობილობების დიზაინის შემუშავება, ინჟინერია, წარმოება, ინსტალაცია და ექსპლუატაციაში გაშვება, მათ შორის ტურბინების, გენერატორების მართვის და დაცვის სისტემების. ფოითის წარმომადგენლები გვიყვებიან, რომ პროდუქცია მაღალი ხარისხით და სანდოობით გამოირჩევა. ფოითი საქართველოში საქმიანობის ახალ ეტაპზე გადადის და ადგილობრივ წარმომადგენლობას ხსნის, რაც კომუნიკაციას გაამარტივებს და თანამშრომლობის ინტენსივობას გაძლევს ადგილობრივ კომპანიებთან. სიახლე 10 აპრილს სპეციალურად გამართულ კონფერენციაზე გაჟღერდა ფოითის სათავო ოფისის, სერვისების დეპარტამენტის უფროსის ფრანს გიოლნერის მიერ, სადაც მსხვილი და მცირე ჰესების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. კომპანია ფოითს საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია აქვს საქართველოში. ჯერ კიდევ პირველი ტურბინა 1926 წელს დამონტაჟდა და შემდეგ 1956 წელს. ჩვენ განვაგრძობთ სხვადასხვა ტიპის პროექტების განხორციელებას, რადგან ვხედავთ, რომ საქართველო ვითარდება და იზრდება. ჩვენ ვემსახურებით როგორც მსხვილ, ასევე მცირე ზომის ჰესებს. იმის გამო, რომ აგრეგატები საქართველოში ხშირად მოძველებულია, მათი განახლება და რეაბილიტაცია გარდაუვალი აუცილებლობაა. ამიტომ ჩვენი საქმიანობის გასაფართოებლად ადგილობრივ წარმოებას ვხსნით თბილისში, რომელსაც თეიმურას ილარიონი გაუძღვება. ეს ხელს შეგვიწყობს, რომ პირდაპირი ურთიერთობა დავამყაროთ ჩვენს მომხმარებელთან. კომპანია Foit Hydro უკვე საქართველოშია, მას აქვს ადგილობრივი ოფისი თბილისში. ეს მისცემს ადგილობრივ კომპანიებს სწრაფ და მარტივ კავშირს სათავო ოფისთან. ხარისხს რაც შეეხება, Foit-ის ხარისხი არის ცნობილი მსოფლიოში და ყავს ხოლოს რამდენიმე კონკურენტი. ადგილობრივ ბაზარზე აქვს განხორციელებული ბევრი პროექტი. Foit-ს საქართველოში ისეთ პროექტებში აქვს გამოცდილება მიღებული, როგორიცაა მაგალითად უმსხვილესი ჰიდროელექტროსადგურის, ენგურჰესის რეაბილიტაცია. ჰესი დღემდე გამართულად მუშაობს და საქართველოს ელექტრომომარაგების თითქმის მესამედი სწორედ მასია დამოკიდებული. Foit-ი იყო ჩართული უშუალოდ ენგურჰესის რეაბილიტაციაში, რომელიც გახორციელდა 2003-2009 წლებში. Foit-ის ძალებით მოხდა ჩვენი ხუთივე აგრეგატის რეაბილიტაცია, თვითონაც ენგურის რეაბილიტაციის პროექტი ითვლებოდა ფაქტურად დიდ პროექტად, რადგანაც
მოგესალმებათ, რომ თვითონ ენგურესი ამხელა ობიექტია, თითო აგრეგატის სიმძლავრე 260 მეგავატს შეადგენს. 1867 წელს დაფუძნებული კომპანია 95 მილიონი ადამიანის ელექტროენერგიით მომარაგებას უზრუნველყოფს და ჩვენი რეგიონის 5 ქვეყანაშია წარმოდგენილი. საქართველოს ენერგო პოტენციალს თუ გავითვალისწინებთ, მსგავსი კალიბრის კომპანიის გაფართოება უგრიგო ნამდვილად არ უნდა იყოს. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ზაფხულის სეზონის მოახლოებასთან ერთად ტრადიციულად აქტუალური ხდება კითხვა, სად გავატაროთ ამ წრის შვებულება. პასუხის გასაცემად კი TripAdvisor და Instagram-ი გაერთიანდნენ და წარმოადგენეს ქალაქების სია, რომლებსაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ირჩევს. ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები, სადაც დროის გატარება და მოგონებების დაგროვება შესაძლებელი, როგორც ბიუჯეტური, ასევე ძვირადღირებული ტურისტებისათვის და ადგილები, სადაც დასვენების პარალელურად ულამაზესები ფოტოებიც დაგრჩებათ. TripAdvisor-ისა და Instagram-ის რეიტინგის მიხედვით მარიამ ადამიანს მსოფლიოს გარშემო მოგზაურებს. თავგადასავლები, ახალი ემოციები, ინსპირაციები და ფოტოგრაფია. ეს ის ელემენტებია, რომლებსაც ერთი სიტყვა მოგზაურობა იტევს და აერთიანებს. ამიტომაც ადამიანები მოგზაურობენ იქ, სადაც ეს ელემენტები ყველაზე უხვადაა თავმოყრილი და სადაც ყველაზე მეტ მოგონებებს აგროვებენ. სად მოგზაურობს მსოფლიო დღეს? მას ასე შეიკარეთ უსაფრთხოების ღვედები, ჩვენ ვიწყებთ მოგზაურობას.
რეიტინგის მიხედვით ჩვენი პირველი გაჩერება საბერძნეთის კუნძული სანტორინია, სადაც მთავარი სანახაობა თეთრი სახლებია ლურჯი გუმბათებით, ძველი წისქვილებითა და კიდევ უფრო ლურჯი ზღვით. თბილისიდან თვითმფრინავი პირდაპირ სანტორინიზე ეშვება. აეროპორტში, რომლის გარეთა ხედი არც თუ ისე სახარბიელოა, თუმცა ეს პირველი და მცდარი შთაბეჭდილებაა, რომელსაც ემიროვილის, ფირას, ოიას და პერისას დათვალიერება სრულად ცვლის. თუ კი მოგზაურ ბლოგერებს დაუჯერებთ კუნძულზე ერთკვირიანი დასვენების საშუალო ღირებულება ორ კაცზე 1650 ევროა და მოიცავს თვითმფრინავის ბილეთს, გესტ-ჰაუსში დაბინავებას, კვებას და ღირსშესანიშნაობების მონახულებას. შემდეგი გაჩერება ვენეცია, ხიდების, წყლის, არხებისა და ნიღბების ქალაქი, რომელიც Instagram ბლოგერების მიერ ყველაზე მოთხოვნად მიმართულებად დასახელდა. 118 კუნძული, 160 არხი და 369 ხიდი. ასეთია ქალაქის სრული მასშტაბები, სადაც საქართველოდან ჩასვლის სხვადასხვა საშუალება არსებობს, მაგრამ ყველაზე ხელსაყრელი მილანში გადაფრენა და მილანიდან ვენეციაში ავტობუსით გამგზავრებაა. ევროპიდან აზიაში გადავინაცვლოთ. ტოკიო ნებისმიერ პერიოდში ულამაზესია, მაგრამ Instagram-ის მიხედვით განსაკუთრებული ხიბლი ამომავალი მზის ქვეყანას მზის ჩასვლის შემდეგ აქვს, ღამის განათების დროს. თუმცა ამ შემთხვევაში ბიუჯეტური მოგზაურობა არ გამოვა, რადგან მხოლოდ თვითმფრინავის ბილეთის საშუალო ღირებულება ზაფხულში 1808 ლარიდან იწყება. რასაც ვერ ვიტყვით ბარსელონაზე, სადაც ბიუჯეტური ტურის დაგეგმვა სრულებით შესაძლებელია. ეს არის ქალაქი, რომელიც ბლოგერებმა ყველაზე ფოტოგრაფირებად ადგილად აღიარეს და ამიტომ ყველაზე მეტი ფოტო Instagram-ზე სწორედ ბარსელონაშია გადაღებული, განსაკუთრებით კი გუელის პარკში. ჩვენი კიდევ ერთი გაჩერება ფინეთია. აქ მთავარი ღირსშესანიშნაობა ჩრდილოეთის ციალია, იგივე ავრორა ბორეალისი, რომლის სანახავადაც მოგზაურები სასტუმრო ავრორაში რჩებიან, რომელიც ლაოსტოს შემაღლებულ ადგილას მდებარეობს და სადაც ძალიან ბნელი ღამეებია. აქ წელიწადში 200 დღის განმავლობაშია შესაძლებელი პოლარული ციალის დანახვა შეუიარაღებელი თვალით. და ბოლოს, ყველაზე მოთხოვნად და ხშირად მონახულებად ადგილად Instagram-ის მიხედვით, რა თქმა უნდა, პარიზიც დასახელდა. სადმე მოგზაურობთ ჩვენ და როგორი მოგზაურონ საქართველოში უფრო მეტი და როგორ დავხვდეთ უფრო უკეთესი გარემო, მათ შორის საქართველოში მოგზაურებს, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს საქმიანი დილის ეთერში. ქართულ ბაზარზე პირველი ქართული ბუქინგ პლატფორმა Delloway გამოჩნდა. Delloway ეს არის სტარტაპი, რომელიც განსხვავებული ბიზნეს მოდელით დააკავშირებს სახლის მეპატრონეებსა და დამქირავებლებს. კომპანიამ პრემიუმ კლასის სახლების მეპატრონებთან თანამშრომლობს და ამათ უძრავი ქონების მენეჯმენტის მომსახურებას უწევს. პარალელურად თანამშრომლობს ტურისტულ კომპანიებთან და სტუმრებს დახვედრას, გაცილებას, გასაღების მიწოდებას, დასუფთავებას და მთლიანი ვიზიტის განმავლობაში უწყლოდ კომუნიკაციას თავაზობს. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს სტარტაპი და რა გეგმები აქვს მას მომავალში, ამაზე მარიამ ადამიანია გააგრძელებს საუბარს სტუმრებთან ერთად. მარიამ, დილამშვიდობით და მივესალმები შენ სტუმრებს. როგორც ირკვევა კომპანიის სერვისი გულისხმობს სახლის როგორც შიდა პლატფორმაზე, ანუ Delloway.com-ზე, ასევე Airbnb-ზე განთავსებას. საქართველოში არ გვხვდება ანალოგიური სერვისის მქონე არც ერთი კომპანია, რომელიც საინტერესო და ხელსაყრელი იქნება როგორც ბიზნეს მფლობელებისთვის, ასევე სტუმრებისთვის. სტარტაპი მომხმარებლებს თავაზობს დაჯავშნოს სასურველი სახლი ერთ წუთში სახლიდან გაუსვლელად ყოველგვარი ზარებისა და მიმოწერის გარეშე ონლაინ პეიმენტის გზით. სერვისი მორგებულია როგორც ლოკალურ მომხმარებლებზე, ასევე ტურისტებზე, მოკლევადიანი თუ გრძელვადიანი ვიზიტებისათვის. ასეთია მოკლე აღწერა სტარტაპ კომპანია Delloway-ის ვრცლად კი სტუმრებისგან გავიგებთ ნატა ქავთარიძე, კომპანია Delloway-ის დამფუძნებელი და უძრავი ქონების მენეჯერი და გვანც არევაძე, კომპანია Delloway-ის გაყიდვებისა და მარკეტინგის მენეჯერი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ნატა პირველი კითხვით შენთან გადმოვალ, რას გულისხმობს სტარტაპ კომპანია უფრო ვრცლად რომ გითხრა და რა მომსახურების მიღება შეუძლია მომხმარებლებს და დაინტერესებულ პირებს? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგეთ მოგიყვებით ჩვენი კომპანიის შესახებ. Delloway უკვე დაახლოებით 1 წელი რაც დავაფუძნეთ და გვაქვს შემდეგი მიდგომა, რომ ჩვენი სერვისი უნდა იყოს მაქსიმალურად მიღებული და მორგებული როგორც სახლის მესაკუთრისთვის, ასევე ცხადია დამქირავებლისთვისაც. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს home management ტიპის მომსახურება, რომელიც გულისხმობს შემდეგს. ჩვენი სახლის მესაკუთრეებს თავაზობთ როგორც სურათების გადაღებას, მათ განთავსებას, ეს იქნება როგორც ახსენეთ Airbnb-ზე და ასევე ჩვენ შიდა პლატფორმაზე booking.com-ზე, ჩვენ შიდა პლატფორმაზე Delloway.com
booking.com-ზე და ასევე ჩვენ ათავსებთ სახლებს booking.com-ზეც. ანუ ეს არის სამივე პლატფორმის კომბინაცია, რომელიც გვაძლევს რეალურად იდეალურ შედეგს, იმას რაც არის, რომ ჩვენ გავდივართ როგორც ქართულ სეგმენტზე, ასევე ტურისტებზე, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან. ანუ კონკურენტები არ იქნებით booking.com-ის და Airbnb-ის პლატფორმა. თავარი უპირატესობა რა არის იმ სახლის მფლობელებისთვის და ამ ეტაპზე რამდენი ბინა არის რეგისტრირებული საიტზე? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ ჩვენი სახლის პატრონებისთვის თავარი უპირატესობა გვაქვს ის, რომ მათ შეუძლიათ მენეჯმენტის ქვეშ გადმოუცენ თავიანთი უძრავი ქონება და ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყებთ ზრუნვის იმაზე, რომ ის იყოს მაქსიმალურად დატვირთული და მაქსიმალურად შესაბამისობაში ნებისმიერ, ასე ვთქვათ, ევროპულ პრინციპთან. ახლა კონკრეტულად რას გულისხმობთ? ჩვენ თითოეულ ჩვენ სახლს აღვქვამთ ისე, როგორც ჩვენი, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი, ხო? შესაბამისად ამას ვაპიარებთ და ვტვირთავთ ყველა შესაძლო პლატფორმაზე, იქნება ეს ტურისტული კომპანიები, როგორც შიდა, ასე ვთქვათ, არაქართულ ბაზარზე და შემდგომ თქვენ სწორად ახსენეთ, რომ Airbnb-ს და booking.com-ს ვიყენებთ როგორც დამხმარე პლატფორმებს იმისთვის, რომ მიუწვდეთ ტურისტებს. გვაძე კიდევ ერთხელ რომ განვასხვაოთ და მაყურებელი არ დაიბნეს, რით განსხვავდება Delloway.com Airbnb-სგან? უბრალოდ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ რეალურად Airbnb და Delloway სრულიად განსხვავებული ბიზნეს მოდელია. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, Airbnb, როგორც ნატამ უკვე აღნიშნა, აკავშირებს სახლის მფლობელს, სახლის მფლობელი თავად უკავშირდება, ასე ვთქვათ, დამქირავებელს. ხოლო ჩვენ შემთხვევაში არ მხოლოდ ჩვენს პლატფორმაზე იდება კონკრეტული მფლობელის ბინა, ასე ვთქვათ, სრული მენეჯმენტი გადმოდის უკვე ჩვენს მხარეს, როგორც აღნიშნეთ, დაწყებული სურათების გადაღებით, შემდეგ უკვე თავისი პროფაილების შექმნით, დასრულებული, ვთქვათ, კომუნიკაციით მფლობელთან, ანუ ის, რომ რეალურად სახლის მფლობელი უნდა იყოს ჩართული რაიმე მომსახურებაში, ანუ ესეთი არ იქნება, რეალურად ყველაფერი იქნება ჩვენზე გადმოსული. ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ რეალურად Airbnb-სთან Airbnb-ის შემთხვევაში ყველა სახლი, რომელიც დაიდება ჩვენ პლატფორმაზე, დაიდება ასევე Airbnb-ის პლატფორმაზე, შესაბამისად ის სერვისი, რასაც Airbnb-ის თავაზობს მომხმარებელს, ავტომატურად თავაზობთ ჩვენ. და მართავთ სრულიად თქვენი ამ ბიზნესს. რა არის ამ სერვისის და მომსახურების ღირებულება? საწყისი ღირებულება ბაზარზე გვაქვს შეთავაზებული 20%, რაც არის ნებისმიერ სხვა კონკურენტულ, ასე ვთქვათ, მიახლოებით მაინც კონკურენტულ კომპანიასთან ყველაზე მინიმალური პირობა და ამას ვთქვათ, რამდენიმე თავისი მიზეზი აქვს, იმიტომ რომ ჩვენი გათვლა არის მასშტაბური და სრული სერვისის შეთავაზება და არა მხოლოდ ის, რომ რამდენიმე კონკრეტული მესაკუთრე გყავდეს. სწორედ ამიტომაც თავაზობთ ბაზარს განსაკუთრებით დაბალ პირობებს, იმისთვის, რომ ვთქვათ, საკმაოდ საინტერესო და სტისარფიანი თანამშრომლობა შედგეს ჩვენ შორის. რამდენად იდგა ბაზარზე ამ მსგავსი სტარტაპ კომპანიის შექმნის აუცილებლობა და რამდენად არის დაინტერესება? კი ბატონო, მოგახსენებთ, ბაზარზე საკმაოდ დიდი დაინტერესება იყო პირველივე მომენტიდან. ძალიან უცნაურია, მაგრამ თითქმის არ ყოფილა არც ერთ შეხვედრაზე, რომ იქნება ეს ბანკი თუ უბრალოდ ნებისმიერი არადაკავშირებული შეხვედრა, რომ ერთი ადამიანი მაინც არ გამოგვეხმაროს და არ გითხრას, რომ უი მაგალითად ბათუმში როდის აპირებთ შესვლას, იმიტომ რომ სახლი მაქვს და სიამოვნებით მოგაბარებთ. რეალურად საჭიროება გამომდინარეობს იქიდან, რომ უამრავი ადამიანი საერთოდ არ იმყოფება საქართველოში, მაგალითად დაახლოებით 10-მდე ასთიმე პატრონი ყავს, რომელიც ფიზიკურად არ არის ქვეყანაში, აქვს უძრავი ქონება და აპირებს მის გაქირავებას, ხო? შესაბამისად მათთვის განსაკუთრებით არსებობდა მოთხოვნა, რომ ყოფილიყო კომპანია, რომელსაც მიენდობოდა და რომელიც თავის თავზე აიღებდა ყველა ამ სერვისის უზრუნველყოფას. ასევე მეორე მომხმარებელთა, ვთქვათ, კატეგორია გვყავს განსაკუთრებით დაკავებული ადამიანები, რომელსაც აქვს თავისი სამსახური, აქვს შემოსავლის სხვა წყარო და ფიზიკურად ვერ ახერხებენ ყველა იმ სერვისის გაწევას, რაც აუცილებელია მაქსიმალური დატვირთულობისთვის. ხომ იქნება მუდმივი კომუნიკაცია, დახვედრა, დაალაგება, რაღაც ყველანაირი ინფორმაციის მიწოდება, მაგალითად რაღაც რომელი ავტობუსი წაიყვანს ტურისტს ერთი ადგილიდან მეორეში. თუ აი ნებისმიერ პატარა წვრილი დეტალი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ სწორად ვთქვათ და ორგანიზებულად იყოს აღსრულებული, თუმცა მესაკუთრეს ამის დროითი რესურსი შეიძლება უბრალოდ ფიზიკურად არ ჰქონდეს. სწორედ ამიტომ დავინახეთ საჭიროება და შევთავაზეთ ეს პროდუქტი ქართულ ბაზარზე. თანამშრომლობთ თუ არა ტურისტულ კომპანიებთან და ტურისტულ პაკეტებს თუ სთავაზობთ ტურისტებს? კი ბატონო, არაერთი ტურისტული კომპანია არის, რომელიც თქვათ იყენებს ჩვენს ბინებს და მიზეზი არის შემდეგი, რომ ჩვენ გვაქვს თქვათ უნიფიცირებული ხარისხი. ყველა სახლში არის სტანდარტი, რომელზე ქვემოთაც არასდროს ჩვენი სერვისი არ ჩამოდის. შესაბამისად, მათაც ძალიან ურჩევნიათ ჩვენთან კომუნიკაცია და თანამშრომლობა, იმიტომ რომ თქვათ გარანტირებული სერვისი შეგვიძლია
შეგვიძლია რომ შევსთავაზოთ. როგორ მუშაობს ეს სერვისი? ანუ ვინც არის ბიზნეს ფლობელი, ასე მოდის თქვენთან და გეუბნებით რომ დარეგისტრირება მინდა თუ უშუალოდ თვითონ შეუძლია საიტზე შევიდეს და დაარეგისტრიროს საკუთარი ბინა? კი ბატონო, ჩვენთან მე პატრონები თავად არ ახდენენ სახლის რეგისტრაციას, ყოველთვის ეს ხდება ჩვენი გავლით, იმიტომ რომ კონკრეტული სპეციფიკებია, რომელიც უნდა იქნას გათვალისწინებული, ასე უბრალოდ არ შეიძლება მოხდეს რაღაც პროდუქტის განთავსება. ხო, შესაბამისად, ჩვენ ვაკეთებთ ყველა იმ ნაბიჯს, რაც არის ამისთვის საჭირო და შემდეგ ჩვენმე ვათავსებთ სახლს, როგორც ჩვენ პლატფორმაზე, ასევე Airbnb-ზე ან ნებისმიერ დანარჩენ პლატფორმაზე. უფრო კონკრეტულად, რას თავაზობთ ტურისტებს, რომ განვამარტოთ თქვენცა? რეალურად ტურისტებისთვის ჩვენი სერვისი საკმაოდ მიმზიდველი და საინტერესოა, იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, რომ დავიწყოთ მივყვეთ ხო რეალურად ტურისტი ჩამოდის ქვეყანაში, შეგვიძლია ასე ვთქვათ, მოვახდინოთ სრული ან დახვედრა სიტყვაზე, გადაადგილება მისი გასაღების გადაცემა, ასევე გარდა ამისა, რეალურად ტურისტი, რომელიც შედის სახლში, ხდება პრემიუმ კლასის აპარტამენტი, ასე ვთქვათ, სრულად კეთილმოწყობილი, ასე ვთქვათ, აღჭურვილი ყველა საჭირო ინვენტარით, ასევე როგორც ვთქვით, ხარისხი საკმაოდ დიდ ყურადღებას ვაქცევთ, გვაქვს საკმაოდ მაღალი ხარისხის, ასე ვთქვათ, 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს თუნდაც თეთრეული, თავისმოვლის საშუალებები და ასე შემდეგ, ანუ სრულად ყველაფერი, რაც შეიძლება რომ დასჭირდეს არა მხოლოდ ტურისტს, ასევე სტუმარსაც, გვაქვს მაღალ დონეზე, ასე ვთქვათ, განხორციელებული. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ჩვენი სახლების უმრავლესობა მდებარეობს ქალაქის ცენტრში, გულისხმობ ძირითადად ძველი თბილისის ტერიტორიას, შესაბამისად, ცხადია, ესეც საკმაოდ ხელსაყრელია ტურისტებისთვის. ასევე დავამატებ იმასაც, რომ რეალურად ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან, გვაქვს ესეთი სერვისი, ბინებში ვახვედრებთ გაიდებს, რას გულისხმობს ეს? მაგალითად, რომელი არის, ვთქვათ, ტოპ 10 ტურისტული ტერიტორია, ადგილი ქვეყანაში, ასევე რომელი ღონისძიებები არის, რა ღონისძიებები თუ არის დაგეგმილი ამ პერიოდში, ბარები, რესტორნები და ასე შემდეგ, ისე ვთქვათ, გამორჩეული ადგილები, რომლებიც უნდა მოინახულოს, ასე ვთქვათ, ტურისტმა ქვეყანაში. ითავსებთ. როგორც ხდება მხოლოდ თბილისის მასშტაბით, ხართ წარმოდგენილი ბათუმში თუ გადაინაცვლებთ და ან კიდევ სადაპირებთ გაფართოვებას? კი ბატონო, ამ ეტაპზე ვართ მხოლოდ თბილისში, თუმცა ზაფხულში აუცილებლად გეგმავთ ბათუმში გაფართოვებას და იქაც უკვე გვყავს რამდენიმე არსებული მესაკუთრე, რომელსაც სურს ჩვენთან თანამშრომლობა, ხოლო ზამთრის სეზონზე აუცილებლად გეგმავთ გუდაურში გაფართოვებასაც, იმისთვის რომ კი ბატონო, რაღაც წარმოგვიდგენია, რომ ეს უნდა იყოს ერთიანი ქვეყნის რაღაც კარგი პროდუქტი, რომელიც ასოცირდება ხარისხთან და სანდოობასთან. და ერთად კითხავ და რა იყო მთავარი დაბრკოლება და რამდენად მარტივი არის ქართულ ბაზარზე სტარტაპ კომპანიისთვის ფეხის მოკიდება, რა სირთულეებს გადააწყვით, აი პირველ ეტაპზე, პირველ ნაბიჯებს როდესაც გავდით? საკმაოდ, ასე ვთქვათ, რთული არის პირველი ნაბიჯების გადადგმა, გამომდინარე იქიდან, რომ ვთქვათ, გჭირდება შენი საკონტაქტო წრის მაქსიმალური გაფართოება, გჭირდება ყველა შენი მეგობრის ძალიან აქტიური დახმარება და ვთქვათ, ამ შეკითხვასაც გამოვიყენებდი სიამოვნებით იმისთვის, რომ დიდი მადლობა გადაუხადო ყველა ჩემ მეგობარს, რომელსაც არაერთი ღამე გაუთენებია სრულიად უანგაროდ და დავგხმარებია და ვთქვათ, გვერდში ამოგდგომია. მათი დახმარებით, ასე ვთქვათ, საკმაოდ მარტივი იყო, თუმცა პროფესიონალი კადრები, ვთქვათ, სხვადასხვა სერვისის დროულად და სწორად მიწოდება საკმაოდ რთულ პრობლემას წარმოადგენს ქვეყანაში, მაგრამ საბედნიეროდ ყველაფერი კარგად გადაიღო. ინვესტორი ამდენად არის სპონსორები, ან რომ ჩადონ ბიზნესში ინვესტირება და დაგეხმარება. კი ბატონო, ქვეყანაში გვაქვს არაერთი, ვთქვათ, ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება მოტივირებულ ახალგაზრდებს იმისთვის, რომ წამოიწყონ თავიანთი კერძო ბიზნესი. ჩვენ შემთხვევაში ეს იყო ძირითადად ჩემი პირადი ინვესტიცია, თუმცა შემდეგ უკვე უფრო სერიოზულ ეტაპზე, როდესაც გადავედით, ეს იყო TBC სტარტაპერი, რომელიც დაგვეხმარა და სხვა, ვთქვათ, ადამიანები, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა ჩვენს წინსვლაში და განვითარებაში. წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ნატა ქავთარაძე, დამფუძნებელი უძრავი ქონების მენეჯერი კომპანია Delloway და გვანცა არევაძე, ასევე Delloway-ის გაყიდვისა და მარკეტინგის მენეჯერი იყო პირდაპირ ეთერში და ეს ჩვენ საუბრობდით Delloway-ზე, ანუ პირველი ქართული ბუქინგ პლატფორმა, რომელიც სულ რამდენიმე კვირა თვეა, რაც ამოქმედდა. მადლობა მარიამ, შენ და შენ სტუმრებს ამ საინტერესო და ჩვეულებრივი სიახლის გაზიარებისათვის დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლისათვისაც განსაკუთრებულად საინტერესო იყო ამ სიახლის გაცნობა და იმ შესაძლებლობის დანახვა, რომელიც მათ შორის ამ სფეროში ჩართულ თუ პოტენციურად დაინტერესებულ ადამიანებს აქვთ შანსი რომ გამოიყენონ. მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
დღეს განსაკუთრებული პატივი მარკო და ზოგადად განსაკუთრებული პარასკევია. ელენე კვანჭილაშვილი ეთერში ერთდროულად 2 ეპიზოდზე შემოვიტყუეთ. ცოტა მოგვიანებით თელერაგელანტიაც ფლად ჩვენთან ერთად იქნება და სულ მალე მთელი BMG საქმიანი დილაში ერთად მოიყრის თავს. იქამდე ვიდრე ეს ბოლო ნაწილი მართლა ახდენილა. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს. სრულიად განსაკუთრებული და გამორჩეული ამბავი გოლდება მართლა წინ. ელენე მოგესალმები შენ. დილა მშვიდობის. როგორც ვიცი, შენ და გიორგიმ ჩაწერეთ მორიგი ლანჩი. განსაკუთრებით საინტერესო სტუმრებთან, განსაკუთრებით საინტერესო მასპინძლობა იყო, მაგრამ საინტერესოსთან ერთად მნიშვნელოვანი თემებით. ნაწილს ვიცი, რომ ანალიტიკას მაყურებელი მოისმენს და ნახავს, მაგრამ პატივი რაში ზღობებს ისე, რომ ჩვენ საქმიანი დილის მაყურებელსაც გვიზიარებთ, რაზეა დღევანდელი ლანჩი, რა არის მთავარი ამოსავალი წერტილი, როდესაც ასეთი შეხვედრები დგება ხოლმე, იმიტომ რომ ერთგვარ ტრადიციაა ჩამოყალიბდა და ძალიან საინტერესო პასუხების კოლეჯში შეგვიძლია მოგოთ ცოტა ხანში შევაგროვოთ. ესეც მნიშვნელოვანია. ნამდვილად ანა, მოკლედ მაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ მე და გიორგი წამოვიწყეთ ესეთი ამბავი, რომელიც ძალიან მომწონს, იმედია შენც. ვკრებთ საინტერესო ადამიანებს ვკრებთ და ვეკითხებით, რა აფერხებს განვითარებას. ახლა რამდენიმე ხრიკი აქვს ამ ამბავს. ერთი რომ ლანჩის ფორმატია, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, ანუ კომფორტულ და სასიამოვნო გარემოში ვიკრიბებით და ჭიქა ღვინოზე განვიხილავთ ამბებს. ეს გარემო თავის გავლენას ახდენს ცხადია, იმიტომ რომ ყველა უფრო ღია და დინამიური საუბრისთვის არის განწყობილი. ნუ განმარტავთ რაღაცებს, ვყამათობთ, ყველას აქვს შესაძლებლობა რომ კითხვა დასვას. მე და გიორგი წამყვანებზე მეტად უფრო მოდერატორები ვართ ამ საუბარში და რაც მთავარია, არასოდეს არ ვაკონკრეტებთ ჩვენ რას გულისხმობთ სიტყვაში განვითარება და მხოლოდ საუბრის ბოლოს იკვეთება ხოლმე ის, რაც თავიდან ზოგადი შეიძლება გეგონოს, ზოგჯერ ჩვენც გვგონია, მაგრამ ბოლოს მაინც რაღაც კონკრეტულამდე ეს რესპონდენტების განსაკუთრებულობაზე მიუთითებს სწორედ. იმიტომ რომ რესპონდენტები თავად არიან ისე შერჩეული, რომ ყველა სფეროსთან დაკავშირებით შევაგროვოთ პასუხები ჯამში. კი, ცხადია და ყველა თავის კომპეტენციის ფარგლებში ეძებს განმარტებას და პასუხს ამ კითხვაზე, რაც ამ პროცესს და ზოგადად ესე ვთქვათ, პასუხების მრავალფეროვნებასაც მე ცხადია განაპირობებს. ლანჩის ბოლოს ანა თითქმის ყველა რესპონდენტი გვიბრუნდება და გვეუბნება, რომ აბა შეაჯამეთ რა და როგორ, აი რაზე ვილაპარაკეთ, ხაზი რა იყო, თუმცა ჩვენი პასუხი ყოველთვის ერთი არის, რომ ეს არის მაყურებლის საქმე. თუმცა ერთი რამე უნდა ვთქვა და ხაზი უნდა გავუსვა, არ მჩვევია ხოლმე ასე საუბარი, მაგრამ ამ ფორმატმა აშკარად იმუშავა, იმიტომ რომ ძალიან დიდ ინტერესს ვხედავ თვითონ მაყურებლის მხრიდანაც და მათ შორის რესპონდენტების მხრიდანაც განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ხალისით გთანხმდებიან ხოლმე, როცა იგებენ, რომ ეს ლანჩის ფორმატია და ამ ფორმატში მოუწევთ მათ საუბარი. ამიტომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით სამუშაო ვერსია, მაგრამ შენ გაგიზიარებ, ცხადია, იმას, რომ ჩვენც მივხვდით მე და გიორგი, რომ შეიძლება მართლა იყოს კარგი პერიოდულად შეჯამება იმისა, თუ რა მივიღეთ ამ ბევრ რესპონდენტთან საუბრის შემდეგ და მათი, ესე ვთქვათ, პასუხების გაანალიზებისას. ერთ რამეს გეტყვი, ეს არ იქნება მხოლოდ სატელევიზიო ფორმატი, ალბათ ავითვისებთ უფრო აქტიურად ჩვენს, ესე ვთქვათ, სოციალური ქსელის სივრცეებსაც და მოკლედ რაც საინტერესო ტიპები აქვს, მათ შორის იმ პასუხიდან გამომდინარე, ვამბობთ, რომ მაყურებელი წყვეტს ჯამში და მაყურებელმა უნდა გამოიტანოს დასკვნა, ან მაყურებელმა დაიტოვოს თავისთვის კითხვა, თვითონ რას ფიქრობს, ან ამდენ ეთანხმება, ან არ ეთანხმება რესპონდენტს, ანუ ინფორმაციას, რომელსაც BMG ამ შემთხვევაში მას აწვდის. საინტერესო იმ ხრივად სოციალური ქსელები, რომ ჩვენ ველოდებით გამოხმაურებას და მათ პასუხებს იმავე კითხვაზე, რომელზეც ჩვენ რესპონდენტებისაგან ვიღებთ გარკვეულ შემთხვევებში ერთი კონკრეტული თემის შესაბამისად პასუხებს და ამ პასუხებში, რა თქმა უნდა, კიდე ძალიან ბევრი საკითხი შეიძლება გაიშალოს. ზუსტად ასეთი შემთხვევა არის ეს ბიზნეს ლანჩი, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კლასიკური შემთხვევა არის და მიხვდება მაყურებელი რატომაც, იმიტომ რომ ეს ბიზნეს ლანჩი ჩვენი სტუმრის ძალიან საინტერესო შეკითხვით სრულდება და მე იმედი მაქვს, რომ ზუსტად იმ ეფექტს მოიტანს ლანჩის ეს პირველი ნაწილი, სანამ მაყურებელი შემდეგი ნაწილებიდან შეიტყობს, ესე ვთქვათ, რა იყო ამ მიმართულებით უკვე ჩვენი სტუმრების ანალიზი, მაგრამ მანამდე მე მგონი ჯობია რომ ნახოთ ეს ლანჩი და დავფიქრდეთ განსაკუთრებით იმ ბოლო კითხვაზე, რომელიც ლანჩის ბოლოს ისმის. რა აფერხებს განვითარებას?
თემა თავისუფალია, რომელიც ბავშვობაში ყოველას ჩვენ ყველაზე მეტად არ გვიყვარდა. ან გვიყვარდა. ძალიან გვიყვარდა. ისდევები, ხო, ესეც ვიცოდი. ხო და რა აფერხებს განვითარებას, მაგრამ მე მგონი ცოტა ქართული ღვინოს მოგვეხმარება და გაგვიმარჯოს. ზოგადად რა აფერხებს განვითარებას, როდესაც ისმევა კითხვა, მე ფიქრობ ძალიან ბევრი პროგრესული ადამიანის ერთობლიობა რა, რომელიც უბრალოდ იტყვის, რომ ერთობლივების არარსებობა, რომელიც უბრალოდ იტყვის და რომ ჩვენ აქედან უნდა გავაკეთოთ ეს. მაინტერესებს პროგრესული ადამიანების ერთობლიობის ნაკლებობა თუ ხედვის, ერთნაირი ხედვის. მე მაგალითად მე ანუ ეგეთი ადამიანები. არ არის ტოლობა. არ არის. ისეთი კითხვაა ელენე, მე ცოტა განსხვავებული რესპონდენტი ვარ, იმიტომ რომ მე მიმუშავია ხალხთან, რომელსაც ხედვა ქონია, მაგრამ არ უფიქრია პროგრესულად ამ პირიქით, ხო? ესეთი შემთხვევებიც არის, აი გადავდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს. მე არ ვამბობ იმას, რომ ჩვენ არ ვითარდებით, მე ამას არ ვხედავ. ვითარდებით, უბრალოდ ეს ტემპი არის ძალიან ნელი, თავიდან ეკონომიკაზე ვლაპარაკობთ ახლა. მე ვალაპარაკობ ზოგადად ყველაფერზე, იმიტომ რომ ეკონომიკა ჩემთვის გამომდინარეობს ბევრი სხვადასხვა ნიუანსისგან. რა, როდესაც ვლაპარაკობთ ხოლმე ცალკე აღებული განათლების რეფორმაზე ან რაღაცა სოციალურ რეფორმაზე, საერთოდ არ არსებობს ესენი ერთმანეთის გარეშე. რატო არ დასწრებულობის ნიშანი? შეიძლება ცოტა 2x2-4-ის განმარტება მოგვიწიოს, მაგრამ ძალიან კარგად მინდა რომ ვიგრძნოთ რას ნიშნავს ერთიანი ხედვა და რამხელა მამოძრავებელი ძალაა ამას. ფინანსური დღევანდელი სამყარო განვითარდა სწორედ მაშინ, როცა ადამიანმა დაიჯერა, რომ ხვალ შეიძლება იყოს უკეთესი. ეს დაემთხვა, როცა აღმოაჩინა ახალი ტერიტორიები, როცა აღმოაჩინა, რომ რაღაცა შეიძლება განვითარდეს. ანუ დღევანდელი მთელი ეკონომიკური, ესე ვთქვათ, მოძრაობა დგას იმაზე, რომ ხვალ არის უკეთესი. ეს სესხის გაცემა. სესხის გაცემა როდის დაიწყო? ვინ მისცემდა ადრე ადამიანს ეს, ხო? როცა ადამიანმა დაიჯერა, ხო? როცა ადამიანმა დაიჯერა, რომ ხვალინდელი დღე შეიძლება იყოს უკეთესი. ანუ ისეთი თქვა მინდა, რომ თითქოს ძალიან ესე ზოგადად ჟღერს, რას ნიშნავს ხედვის არარსებობა, როგორ გავლენას ახდენს ეკონომიკური აქტივობის შეზღუდვაზე, მაგრამ ფუნდამენტი დღევანდელი თანამედროვე სამყაროს დგას მაგაზე. მე სად არის ხედავდე სად მივდივარ. მე მინდა ხედავდე სად მივდივარ. ნაკლებად არის ხომ? ხო. პირდაპირ გეუბნები. შენი საქართველოს საქართველო არ სადავარ. თავარი კონსტიტუცია. არც ერთ არ ვეთანხმები. რა კარგია. არც ერთ არ ვეთანხმები და გეტყვით რატო? იმიტომ რომ ჯერ ერთი საერთოდ მე ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი ნებისმიერი ერთობის და ერთი აზრის არსებობის მიმართ, იმიტომ რომ ადამიანები არ არიან ერთი აზრისთვის გაჩენილები, არც საზოგადოება. ერთი აზრი აქვს ცხოვრებს და ადამიანებს აქვს განსხვავებული აზრი და ერთმანეთს სანამ არ მოусმენ და განსხვავებულ აზრებს ასე ვთქვათ, არ ვაღიარებთ, რომ მასაც ვიღაცა შეიძლება შენზე უკეთესი აზრი კონდეს და შენ შეიძლება მოგიწევს დაგმობა. აზრი ვიკითხე ხედვა. ხედვა შეიძლება ერთიანებდეს ხედვას, ეხლა რასაც ერთი მიმართულებით. საქართველოში ხარ, რასაც ხედავთ, ხო? რატო არ ვართ რუკაზე? პრაქტიკულად აღარ ვართ რუკაზე და მომავალ შეიძლება საერთოდ აღარ ვიყოთ ეკონომიკურ რუკაზე. გუშინ წავიკითხე Forbes-ის ასეული, პრაქტიკულად ტრენდი დავინახე ერთი, რომ ამ 100 კომპანიაში არც ერთი არ არის თანამედროვე ბიზნესის კომპანია. ანუ იმ ბიზნესის, იმას გულისხმობ, რომ ეხლა ბიზნესი აღარ დგას არც ნავთობზე. თუ შეხედავთ ხომ სოფლიოს, ვთქვათ, მილიარდერების სიას, რომ რა იყო 30 ჩვენ ვართ იქ, სადაც სოფლიო იყო 30 წლის წინ. ანუ იმ სექტორებში, სადაც სოფლიოში 30 წლის წინ იყო, ვთქვათ, დოვლათი, ის არის დღეს, იქ არის დღეს, ასე ვთქვათ, თუ დოვლათს დავარქმევთ საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ თავის დროზე არ ქონდა ხედვა. არა მხოლოდ ძალიან რაღაცა ხდება. ძალიან განვითარების და იმ ეკონომიკური და პოლიტიკური სიტუაციის თუ გადახედავთ, გავიგებ, მაგრამ შენი რეგიონალური არსებობა და ლოკაცია აბსოლუტურად განსხვავებულია. მე არ ვიგეთახები მაგაში და არც უნდა კარგია ადამიანები ერთად არ უნდა ერთად. როგორ შეიძლება და ჩვენ 25 წლის წინ ზუსტად იგივე წარმატებით დაგვეწყო, იგივე დეველოპმენტის, სოფტის და იგივე ვთქვათ რაღაცა პროგრამ დეველოპმენტების მეცადინეობა, ხო, აბა მოდი შევდაგოთ. არა, სხვა რამეს ოდესმე, თუნდაც ეხლა დავიწყე. ეხლა მაგაში გეთახები. ეხლა სადმე ვარ? ეხლა ვაგვიანებთ, ხეორეთ. ეხლა არა უკვე კარგად დავიწყე. მივასწრებთ და ნუც გაუსწრებთ. არა, აუცილებელი ყოველთვის ხომ არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ თემაზე რომელზეც სხვა რესპონდენტებთან მქონდა საუბარი, ნუცასთან მოვასწარი დღეს გადალაპარაკება.
შეთანხმება რაღაცა ფუძემდებულზე, რომ განვითარება შედგეს რაღაც განათლების თემაზე, ეკონომიკაზე, უსაფრთხოებაზე და ვექტორზე. სასამართლო მინდა რომ ჩაგეჭრა. შეთანხმებაში რას გულისხმობ? ერთი აბსოლუტურად გეთანხმება იმაში, რომ ერთ აზრზე ვერ ვიქნებით, უბრალოდ ხედვა მოდი წარმოვიდგინოთ საქართველოს როგორც ცალკე ყოფი ბრენდი მსოფლიო რუკაზე, ხო? რაღაცით უნდა წავდგეთ ჩვენ მსოფლიოს წინაშე, არ ვართო რუკაზე. შეთანხმება გასაგებია რომ ვერ მოხდება 100%-იან შეთანხმება, მაგრამ რაღაცა მნიშვნელოვან წრეებში, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ გავლენა აქვს პროცესებზე, შეთანხმება იმაზე, როგორ საქართველოს ვაშენებთ. ხო, არ მინდა რომ ეს არის პოსტულატები დემოკრატიული ევროპული სამართლიანი რაც საბედნიეროა ანუ ღირებულებებში შეთანხმება ანუ ხედვაში არა შეიძლება რომ აი კონკრეტულად დავინახოთ ხედვა რას ნიშნავს რომ გამოვდივარ აი იმ საქართველოში რამდენი წელიწად შემოდიხარ ამაზე აქ არ ვიმჯელოთ აი რამდენიმე წელიწადში იდეალურ ჩვენ საქართველოს რომ ხედავთ კეთი შენი საქართველო როგორია რომ გამოდიხარ რამდენი ადამიანი ცხოვრობს ქალაქად და რამდენი სოფლად რა პროცენტია ეთნიკურად ქართველი იმ საქართველოში რამდენი ადამიანი ცხოვრობს მაგალითად ზღვაზე შენ საქართველოში მოგეთ ამ კითხვაზე პასუხი იმედი მაქვს რომ ჩვენი მაყურებლებისთვისაც იქნება საინტერესო და რა თქმა უნდა ამ პასუხს თუ მოძებნით და მოგწერთ კიდევ უფრო საინტერესო იქნება ჩვენთვის იმიტომ რომ მისი გაზიარება სხვებისთვისაც შეგვიძლია რესპონდენტებმა როგორი პასუხი მოძებნეს ამას ამ ლანჩის შემდეგ სერიებში ნახავთ და ის იქნება ძალიან საინტერესო და ბევრ თემაზე და ვიდრე როგორც დაგიანოსი თელერეგელანტია საქმიანი დილის ეთერში შემოგვერდება კიდევ ერთი თემა გვაქვს რომელიც ამჯერად უკვე ნინი ლონგურაშვილმა მოგვიბზადა ბოლო 4 თვეში ავლაბრის სასახლესა და ათონელზე მდებარე პრეზიდენტის რეზიდენციაზე ჯამრად 3,48795 ლარი დაიხარჯა. აი ესეც იმ კითხვაზე პასუხისათვის დაგეხმარებათ, სად ვართ და რას ვაკეთებთ. ორბელიანი სასახლის კომუნალურმა ხარჯებმა 34642 ლარი შეადგინა. კომუნალურ ხარჯებში მხოლოდ ელექტროენერგიის და წყლის ხარჯებია გაწერილი. გარდა ამისა, შენობა ნაგებობის ტექნიკურ მომსახურებაზე ყოველთვიურად ვხარჯავთ ჩვენ გადასახადის გადამხდელები 10000 ლარს. საჯარო ხარჯების შესახებ ინფორმაცია სახელმწიფოდაცვის სპეციალური სამსახურიდან გამოითხოვა ინტერპრეს ნიუსმა კიდევ რაში იხარჯება თანხები და რა ჯდება ჯამში ავლაბრის სასახლე და ათონელის რეზიდენცია ერთად შესანახად ამას სიუჟეტში ვნახავთ 2018 წლის დეკემბრიდან 2019 წლის მარტის ჩათვლით ყველაზე დიდი ხარჯი ათონელის რეზიდენციაზე 2018 წლის დეკემბერში გაიწია და მან 2,673,940 ლარი შეადგინა. ამ თანხის უმეტესობა 2,656,514 ლარი შენობა ნაგებობის სარეკონსტრუქციო სარემონტო სამუშაოებს მოხმარდა. საერთო ჯამში კი 4 თვეში ათონელის რეზიდენციაზე 2,713,720 ლარი დაიხარჯა. ორბელიანის სასახლის კომუნალურმა ხარჯმა 34642 ლარი შეადგინა. გარდა ამისა, შენობა ნაგებობის ტექნიკურ მომსახურებაზე ყოველთვიურად 10000 ლარი იხარჯება. რაც შეეხება ავლაბრის რეზიდენციას, რომელსაც აპრილიდან სახელმწიფო ცერემონიების სასახლე დაერქვა, 4 თვეში მასზე გაწეულმა ხარჯმა 263,616 ლარი შეადგინა. თანხის ძირითადი ნაწილი 262,329 ლარი შენობის კომუნალურ ხარჯს მოხმარდა. გარდა ამისა, 4 თვეში შენობა ნაგებობისა და მათი მიმდინარე ტერიტორიების მოვლა დასუფთავებისა და სამეურნეო საქონელზე 2216 ლარი დაიხარჯა. ორივე შენობას სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ერთ-ერთი საჯარო სამართლის იურიდიული პირი ემსახურება, რომელიც სხვადასხვა სახის ტექნიკურ სამუშაოებს აწარმოებს აღნიშნულ სამსახურში გაცემული შრომის ანაზღაურების ოდენობა 4 თვეში 113,250 ლარი შეადგინა. შენობების დაცვა. ამ მიმართულებით ავლაბრის სასახლეზე განაწილებული პირების შრომის ანაზღაურება 4 თვეში 194,780 ლარი შეადგინა. ამასთან მათზე გაცემულია 44,950 ლარის დანამატიც. ათონელის რეზიდენციის დაცვაზე კი განაწილებული პირების შრომის ანაზღაურება 91,807 ლარი, დანამატმა კი 31,570 ლარი შეადგინა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ტრეიდინგის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. კვანტილაშვილის პარასკევს საქმიანი დილის ეთერში შემოსulis მუდმივ მაყურებლებს და ამ საინტერესო დიალოგების მოსმენისას ალბათ დააკვირდებოდით, რომ ერთი ძალიან საინტერესო ნარატივი გასდევს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში ამ საუბარს, რა უპირატესობებს ვიღებთ ევროკავშირთან ურთიერთობისას. ჩვენ ხშირად და ბევრჯერ მოგვეყოლია თქვენთვის ევროკავშირთან ურთიერთობის შესაძლებლობების შესახებ, იმ დახმარებების შესახებ, რომელიც საქართველო იღებს ცალკეული ბენეფიციარების თუ მთლიანად ქვეყნის ეკონომიკის თუ საკანონმდებლო მოწესრიგების და ევროკავშირთან დაახლოების ნაწილში, მაგრამ ეს არის მხოლოდ მოყოლილი ამბები. ხშირ შემთხვევაში ისე ხდება, რომ BMG-ის გუნდის წევრები ხდებიან თანამონაწილეები, მათ შორის ევროკავშირთან პარტნიორობით, ისეთი პროდუქტების შექმნისა, რომელიც საქართველოს განვითარებისათვის, ან უბრალოდ ინფორმაციის დამუშავებისათვის მნიშვნელოვანია. თელარა გელანდია შემოგვიერთდა როგორც დაგვირდით სტუდიაში და რატომ ამაზე ელინი და თელარა თვითონ მოგვიყვებიან და რა შუაში იყო მთელი ეს ჩემი შესავალი ევროკავშირთან დაკავშირებით ამ ყველაფერზე მოგესალმებით და იცი რა მითხარი BMG-ს ვერ და კიდე რამდენადაც ასწრებ. ბევრ რამეს, იმიტომ რომ ვფიქრობთ დროს თანაბრად ვანაწილებს და სწორად. ვიდრე ამ პროექტზე და უფრო ჩემს როლზე ვისაუბრებ და ელენესი, რატომ მოვხდით აქ ძალიან მოკლედ ამ პროექტის შესახებ. პროექტს ერქვა სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად. პროექტი ხორციელდებოდა ევროკავშირის მხარდაჭერით და მას ახორციელებდა ეკონომიკური პოლიტიკის და კვლევის ცენტრი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. რა იყო პროექტის მიზანი? 2 წლის განმავლობაში ამ პროექტის ბიუჯეტი იყო დაახლოებით 700,000 евро და ჩატარდა არაერთი აქტივობა რეგიონებში, სხვადასხვა ფორმატის იყო, ბიზნეს ფორუმები იყო, ადგილობრივ მეწარმეებთან შეხვედრები, იმისთვის რომ უფრო მეტი გავიგოთ, რა თქმა უნდა, იმ შესაძლებლობებზე, რასაც აძლევს საქართველოს თითოეულ ქართველს DCFTA, თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან და ასევე მეტად ინფორმირებული ვიყოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრს საუბრობ ჩვენს, ასევე სხვადასხვა პროექტებში ბევრი საუბარი მიდის იმაზე, რა სარგებლობა მაქვს ევროკავშირთან თავისუფალ ვაჭრობას, მაინც ბევრი მითი არის დღემდე ვალდებულებებზე, თითქოს ძალიან ესეთ მძიმე ვალდებულებებზე, რასაც ევროკავშირი გვიწესებს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამაზე მეტი ინფორმაცია მივიდეს მათ შორის რეგიონებში და ყველაზე კარგი რაც ვფიქრობ ამ პროექტში იყო ის, რომ საქართველოს 5 რეგიონში დაახლოებით 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ რეგიონების მიხედვით, ისე როგორც მათ წარმოუდგენიათ, რა არის მათ რეგიონებში მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროება, რა პოტენციალი აქვს რეგიონს, რომ იქ ესა თუ ის ბიზნესი იყოს წარმატებული, მაგალითად სიტყვაზე ჩემ მშობლიურ წალენჯიხაზე ვიტყვი, იგივე ტურიზმის რა პოტენციალი აქვს, რომ იქ არის ახლოს ტობა ვარჩხილი, მაგრამ არ გვაქვს თურმე გესტჰაუსები, არ არსებობს ესეთი რუკა, რომელიც დაეხმარება ჩასულ ტურისტებს და ასე შემდეგ. ეს ინფორმაციის ნაკლებობა, რაც საქართველოში არსებობს და არა მხოლოდ ამ მიმართულებით, არ გულისხმობთ თქონდა მხოლოდ ტურიზმს ან კონკრეტულად ან ევროკავშირთან დაახლოების ნაწილს, ამ კვლევით და ამ პროექტით ერთგვარად არის ნაწილობრივ მაინც შევსებული. ანუ ინფორმაცია, რომელიც ევროკავშირის გარეშეც საქართველოს ჭირდება, რეალურად დღეს ნაწილობრივ ამ პროექტით მიღებული აქვს. ამ პროექტის ფარგლებში ჯამში ანუ იმდენად მრავალფეროვანი არის ის სფეროები, სადაც კვლევები ყველაზე კარგი რაც იყო, მე მქონდა საშუალება, რომ შემდეგ უკვე ეს 30 კვლევა დაიდო 5 სხვადასხვა რეგიონში, თითოეულ რეგიონში IPRC ჩადიოდა და იქ მონაწილეობდა როგორც კვლევის ავტორები, მათ შორის ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ყველაზე მთავარი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მათთან ერთად იყო პრეზენტაცია აი ამ კვლევების და იცით რა შთაბეჭდილება დამჭირ რომ ხანდახან ცენტრიდან თბილისიდან ყველაფერი კარგად არ ჩანს და რეგიონში იქ ადგილობრივებმა ხშირად ხო მართალი ხარ უფრო კარგად იციან რა არის მათი საჭიროება და ვფიქრობ ისეთი კვლევები იყო რომ რაზეც შეიძლება აი ცენტრალურ მთავრობაში ვთქვათ რეგიონული განვითარების მინისტრმა ვერც კი წარმოიდგინოს რომ რაღაცა იმერეთში არის ვთქვათ კენკროვანი კულტურის მათ შორის ტყეში რომ მოაგროვონ კენკრა ამის რაღაცა კარგი პოტენციალი ველურად იზრდება უბრალოდ ამას ორგანიზება სჭირდება აი ბევრი ისეთი თემა
გამოიწია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის ადგილობრივ მთავრობას რო დაეხმაროს და მე საჭიროებები ერთმანეთს მოერგოს. ხო, მე სამწუხაროდ ვერ ვიარე, მაშინ ეს არ იყო BMG-ს მთავარი რედაქტორი და თავისუფალი იყო. მე ესე ვთქვათ, ესე ვერ ვიარე ყველა ამ შეხვედრაზე, იმიტომ რომ პარასკევებს ემთხვეოდა ძირითადად ეს შეხვედრები, მაგრამ სამაგიეროდ დავესწარი იმ შეხვედრას, რომელიც უკვე თბილისში ჩატარდა, სადაც ესე ვთქვათ, ჩამოვიდნენ. შენ თემა რა არის, მოდი ასოთ მე კი ვიცი, მაგრამ მუზეუმების კომერციალიზაცია, რო ვერი ფიქრებ, ისეთი თემა არის. ჩემგანაც რო ვერი ფიქრებ, მაგრამ ეს არის, აი ზუსტად იმ შეხვედრაზე გამოჩნდა ის, რომ ესე ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ერთი რომელიღაც კონკრეტული რგოლის კარგად გამართვა იმისთვის, რომ მე ამას მოყვეს რეალურად ის, რასაც ჩვენ ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას ვეძახით, რომ ისე ხო, ანუ ისე იმუშაოს ამ მექანიზმმა და ამ რგოლმა რეალურად გამართოს და აღმოჩნდა ისე, რომ ეს მუზეუმებიც ერთ-ერთი ესეთი რგოლია, ანუ თუ ჩვენ შევძლებთ, რომ უფრო მეტი ანტრეპრენიორული სულისკვეთება შემოვიტანოთ, ესე ვთქვათ, ამ მუზეუმებში და მთლიანად არ იყოს ჩამოკიდებული სამუზეუმო სივრცე სუბსიდიებს, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით რო შევხედოთ, ანუ მილევად რეჟიმშია, ესე ვთქვათ, და მცირდება მუზეუმებისთვის და მეტი, ესე ვთქვათ, პროაქტიული აქტივობის და კომერციული საქმიანობის ის თქვა დაგეგმვის შესაძლებლობა იყოს და აქედან რეალური შემოსავლების მიღების შესაძლებლობა ხო შეიძლება ესე ვთქვათ ბევრად გამართული იყოს ეს სისტემა და რაც თელარამაც თქვა ხო მე რაც მომეწონა ანა და უბრალოდ ამას ხას გავუსმე ერთად ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის ის რომ ამ რამდენიმე გვერდიან paper-ში ანუ მე ესე ვთქვათ შემეძლო რომ მიმომეხილა რა არის იგივე ევროპის მაგალითები როგორ არის ეს სისტემა იქ აწყობილი არ მხოლოდ ევროპის, ამერიკისაც, სადაც ესე ვთქვათ, კარგად მუშაობს და რეალური საგანმანათლებლო დატვირთვაც აქვს და ამავდროულად ბიზნეს კომერციული დატვირთვაც. საინტერესო აღსაქმელი ხა ორივე შემთხვევაში რომ ევროპა და ამერიკა რომ ჩამოვაცილოთ თითქოს ამ ყველაფერს ევროკავშირის პროექტი რომ ჩამოვაცილოთ, აღმოჩნდება რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ცალსახად საინტერესოა და ევროკავშირის ინტერესის მიღმაც მუზეუმების განვითარება და აქედან შემოსავლის მიღება მნიშვნელოვანია, მაგრამ ევროკავშირის პროექტმა და IPRC-ის ამ პროექტმა რეალურად მისცა ბიძგი იმას, რომ ამ თემისთვის ყურადღება მიქცეულიყო, თორე ეს თემა არ გაჩენილა გუშინ ანამ კვლევის დაწყება და ეს არის საინტერესო მომავალში და მაგალითად რაც აჩვენა იმან, რაც მე წავიკითხე მუზეუმებთან დაკავშირებით, ანუ რეფორმების მცდელობა, ანუ ამ მუზეუმების მოწესრიგებასთან დაკავშირებით იყო უბრალოდ ის იყო ძალიან ფრაგმენტული ცვლილებები, ესე ვთქვათ, მენეჯმენტის არაერთიანი ხედვით ჩვენ ლანჩს გამოვეხმაუროთ ზუსტად. ანუ აი ზუსტად ეს პრობლემები იკვეთება და ასევე იკვეთება კიდევ ერთი ის კომუნიკაციის პრობლემა, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, ანუ ბიზნესთან კომუნიკაციის, კომერციულ, კერძო სექტორთან კომუნიკაციის სისტემა, ხო? იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ ადამიანები, ესე ვთქვათ, ისინი, ვინც ტუროპერატორები, ვინც ესე ვთქვათ, ფულს აკეთებენ, ხო, ამ საქმეზე, მათი ძირითადი შემოსავლის წყაროების ამბობენ, რომ გქონდეს საბარათე სისტემა, ხო? ანუ მოვაწესრიგოთ, ერთიან ჭრილში გავაკეთოთ. სტრატეგიების დონეზე რომ შეხედოთ, შთაბეჭდილება შეგექმნება, რომ ყველა უწყება ერთმანეთს, ესე ვთქვათ, ელაპარაკება, როგორც კი კონკრეტულ აი მაგალითად ბარათების სისტემაზე მიდგება საქმე, იმ წამს ვხედავ, რომ ეს უწყებათა შორისი კოორდინაცია რეალურად არ არსებობს. ის არსებობს ფურცელზე, აი ამ სტრატეგიებზე, რომლებიც შეიძლება იხვეწება კიდეც. და ასეთი ფურცელი კიდევ ბევრი იქნება, ვიდრე ისევ ევროკავშირის დახმარებით ალბათ არ გქონდა შესაძლებლობა, რომ გამოვიყენოთ ეს შანსები. ხო, და ასევე რომ ასოციაცია არსებობს, ანუ მუზეუმების ასოციაცია არსებობს, რომელიც სხვათაშორის ძალიან კარგად გვეთანამშრომლა, მეც და IPRC-ის ამ შემთხვევაში და კვლევებიც აქვთ ჩატარებული, რაღაც აქტივობებიც აქვთ, მაგრამ ეს არ ჩანს. ანუ ვინ იცის ახლა ამის შესახებ და ამ ვიზიბილი ანუ ამ ხო რომ ვიღაცამ გამოიჩინა
გამოჩინოს ერთის მხრივ პოლიტიკური ნება, რომ აი კომერციულად როგორც მომგებიან სექტორს ისე შევხედოთ მუზეუმზე, მეორე ალბათ მთავარია თვითონ ბევრი რამ არის დამოკიდებული მუზეუმების ესე ვთქვათ მენეჯმენტზე, რომ შენ დაინახო ის რომ არა რომ ბიუჯეტიდან წელს მაქვს 50000 ლარი და რაღაცნაირად ჩავეტიო ამაში, არა, არამედ მოიფიქრო მაგალითად სხვათა შორის რეგიონებში როცა დავდიოდით, იქაც იყო ადგილობრივ ორგანიზაციებსაც ჰქონდათ ცდილობები რომ გაეკეთებინათ, აი როგორ შეიძლება ვთქვათ იმერეთში მუზეუმი უფრო კომერციული იყოს და მათ შორის იყო ის რომ აი რომ მქონდეს საშუალება რომ გვერდზე კაფე გავაკეთო, ინტერნეტ კაფე თუნდაც ახლა რეგიონებში სადაც ინტერნეტიზაცია დაბალია, შეიძლება ეს იყოს ძალიან უფრო საინტერესო სივრცე გახდეს მუზეუმი, ხომ? თან დამატებითი შემოსავალიც გექნება, ტურისტიც მოვა. და მე საუბრობ ჩერდება სოციალიზაციის ნაწილი უნდა იყოს იქ ადამიანებს მისვლა, ანუ ის კი არ უნდა იყოს მარტო ექსკურსიაზე ბავშვები რომ მივლენ და ჩუმად იყავით ხელს ნუ მიადებ და ანუ ეს აღარ არის ეს აღარ არის მუზეუმი, პირიქით ის უნდა იყოს მაქსიმალურად ინტერაქციული, შენ უნდა შეგეძლოს მილიონი რაღაცის იქ გაგება, ბევრი არხით უნდა შემოგდიოდეს ეგ ინფორმაცია და ასე შემდეგ. კარგი მუზეუმებიც გვაქვს, ხადია და კარგი მაგალითებიც მიმოქცეული. მეტი ევროპა გვჭირდება მუზეუმებშიც და არა მხოლოდ შენ ნაწილში კიდე განსაკუთრებით საინტერესო იყო თელარა ზუსტად ის ეკონომიკური სარგებელი, რომელიც იმ პროექტებს აქვს, ან უნდა გქონდეთ, რომთან დაკავშირებითაც საკმაოდ დიდი თანხები იხარჯება. თანხებზე და პროექტებზე ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, ევროკავშირსაც არაერთხელ დავუბრუნდებით. აქვე დავაანონსოთ, პრეზენტაციაც იქნება. მაისში იგეგმება, კი, მაისში იგეგმება პრეზენტაცია და კიდევ ერთხელ იმას ვიძახ სტუდიაში. მაგრამ გვიდრე მე და გამშვიდობებით, დღეს მაყურებელს არც ერთი თქვენგანი არ ემშვიდობება, გარდა იმისა, რომ ვებგვერდი მუდმივ რეჟიმში განახლებს ინფორმაციებს გადაცემის დასაწყისში, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ იმ სიახლეზე, რომელიც გუშინ მთავრობაში დადრედა და რომელიც დღევანდელი დღის წესრიგის მთავარი საკითხი იქნება ყოველ შემთხვევაში მედია საშუალებებისათვის. ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკაში უნდა დაელოდოს BMG-ის მაყურებელი აუცილებლად სიახლეებს, კომენტარებს, შეფასებებს, ბიზნესის პოზიციებს, უშუალოდ იმ ადამიანებს, ვისაც ეკონომიკის სამინისტროსთან ჰქონდა ამ დროისათვის კომუნიკაცია და იქნება მომავალში, ყოფილი ხელმძღვანელი გიორგი ქოპლე და ახალი ხელმძღვანელი ნათია თურნავა იქნებიან შეფასებული არაერთი მხრიდან, მათ შესრულებულ თუ შესასრულებელ სამუშაოებზე ვისაუბრებთ და მთავარი კითხვა, რომელიც დარჩა, მე დამრჩა, არწმუნებული მაყურებელსაც ჯერისება აქვს, თელარის მხრიდან დაისმება მთავრობის დღევანდელ სხდომაზე, რომელიც 2 საათზე უნდა დაიწყოს ინგოროყვას 7 ნომერში. ელენე, შენ რა პასუხი გინდა მიიღო, რა კითხვაზე გინდა მიიღო პასუხი დღევანდელ ანალიტიკას ეთერში? თელარა, შენ რა კითხვით მიდიხარ დღეს პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენციაზე, რომელიც ტრადიციულად მთავრობის სხდომების წინ იმართება ხოლმე და ადმინისტრაციის პრესამსახურმა გითხრა, რომ უნდა დაელოდოთ განმარტებას პრემიერისგან სწორედ ამ ბრიფინგზე თუ პრესკონფერენციაზე, სადაც კითხვის დასმის შესაძლებლობაც იქნება. მე ვფიქრობ, რომ პრემიერი თავადაც ისაუბრებს ამაზე და ბუნებრივია გვექნება კითხვების დასმის საშუალება, შენ ძალიან სწორად თქვი, რა დატრიალდა მთავრობაში, აი მართლას რთულია სხვა სიტყვა მოუძებნა, იმიტომ რომ გუშინ ხედავდით ეკონომიკის მინისტრს, რომელიც ამბობდა, რომ არც ანიმბურჩები, ხედავდით და მე პირადად BMG-ის მეილზე მოგდიოდა პრეს-რელიზები ნათია თურნავას პანკისში ვიზიტზე, ის იქ მოსახლეობას შეხვდა, ისაუბრა ჰესების მნიშვნელობაზე და ასე შემდეგ. ანუ საქმიანი ვიზიტი იყო და ამ დროს რა დავინახეთ, შეიძლება გუშინ წინ მიიღო პრემიერმა ეს გადაწყვეტილება თუ სიურპრიზი მოუწყო ორივეს, საღამოს უკვე ვნახეთ ბრძანებები გამოცემული ერთის გაშვებაზე, მეორეს დანიშნულზე. დატრიალდა, ალბათ ეგ სიტყვა არის და ყველაზე ისეთი შეეფერება. აი ვინ დაატრიალა, ეგ არის ეგ იქნება ერთ-ერთი ჩემი მთავარი კითხვა და მეორეც რა მოხდა, ანუ რა მიზანი წაუყენეს თუ რა გეგმა მისცა პრემიერმა 9 თვის წინ გიორგი ქობულიაზე, რა ვერ შეასრულა, მან ბევრი კითხვა ჩვენს ჰქონდა და სულ ვაკრიტიკებდით, მაგრამ ვფიქრობ, აი ესეთი საკადრო ცვლილებები, ჩვენ გვახსოვს გიორგი კვირიკაშვილი ვერ გავიგეთ რეალურად რატო გაუშვეს იუნისეფს დაბრალდა და ასე შემდეგ. ვფიქრობ, ეს ახდენს ალბათ ელენეც ამეთანხმება ბიზნეს გარემოზე ინვესტიციებს, იმიტომ რომ შეიძლება ქობულიამ დაიწყო კვირიკაშვილმა რაღაც სერიოზულ ინვესტორთან დალაპარაკება, რა შემოიყვანოს ქვეყანაში, შემდეგ ის მიდის, შემდეგ ახალი მოდის, აი ისევ ხედვებში ვიკარგებით. ხო, ანუ ორმაგი სტანდარტის თემა არის, მაშინ, როდესაც ესე ვთქვათ, მთელი ბიზნესი პრაქტიკულად ჩვენთან მოდის და ამბობს, რომ რეგულაციების ამუშავებამ დაარტყა მათ ბიზნესს, კოტრდებიან და აღარ იციან სად წავიდნენ და ამაზე პასუხი არის, რომ ამას მე თქვენ ვერ შეგიფასებთ,
იმიტომ რომ კვარტალი თუ რამდენიღაცა რაღაც დრო მჭირდება იმისთვის რომ ეს შევაფასო, ხო? ანუ გიორგი ქობულიას ეკონომიკის მინისტრობაში რა უნდა მოესწრო? ანუ სიმართლე გითხრა შენ რო ამბობ რომ აი შეაფასებენ, ხო? მე არ ვიცი რა უნდა შეაფასონ. აი რას უნდა ინდუსტრიალიზაცია უნდა მოესწრო. ხო, ანუ ხო უცნაურია, ხო? აი მე თვითონ რა უნდა შექონდა მათ შორის კვირას ეთერში Forbes კრესტერში ამბობდა რომ მე მაქვს ერთწლიანი გეგმა, ამაზე პასუხიც მას ჰქონდა მოლოდინი და განცდა მიუხედავად იმისა, რამდენიმე კვირა უკვე ჟურნალისტები მას უსვამენ წასვლასთან დაკავშირებით კითხვას, რომ ერთი წლის თავზე მე ჩემ გეგმასთან დაკავშირებით ვიქნები პასუხისმგებელი. ამ გეგმაზე მას მოწონდა ყოველ შემთხვევაში ის გეგმა, რომელიც პარლამენტს წარუდგენია და ეს ურთიერთობა, მაგრამ მათ შორის პარლამენტიდან იყო კითხვები. ბევრი კითხვა არის პასუხგაუცემელი და თავი არის შეფასების კრიტერიუმი სწორედ ანუ ვინც შეაფასა და ვინც გადაწყვეტილება მიიღო. კი, აბსოლუტურად გეთანხმები და ასევე უბრალოდ რო არ ვთქვა არ შემიძლია ახლა ის ფრთიანი ფრაზები, რომელიც გიორგი ქობულიას ანგარიშზე, ასე ვთქვათ, ხო, ანუ ყველას ცხადია რომ დაგვამახსოვრდა, მეც რამდენიმეს დღეს ეთერში გამოვიყენებ აუცილებლად, იმიტომ რომ მართლა, მაგრამ მე არ მგონია რომ ვინმე სერიოზულად ფიქრობდა იმას, რომ მაგალითად გიორგი ქობულია არის ფაშისტი და მას ესე ვთქვათ არ ჭირდება ადამიანები, ხო? ანუ გულისხმობა არ გჭირდება ადამიანები. ხო, არ გჭირდება ადამიანები, ვინც, ხო, ანუ ჩვენ ხო გვესმის, ანუ რა იყო ეს, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ ეს არის არგუმენტი, ანუ ჯობია რომ ეს ხმამაღლა ეს არგუმენტი არ იქნება, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ამ გადაწყვეტილების მიღებებს მაინც უნდა წაიკითხათ სათაურების მიღმა და გაიგოთ შინაარსი, რასაც უკვე ყოფილი ეკონომიკის მინისტრი გულისხმობდა. მოკლედ, საინტერესო მობიგეუდება დღეს ანალიტიკას ეთერში, საქმიანი დილას ამით ვასრულებთ. მე ორშაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და წარმატებებს თელარესის და ელენესაც დღევანდელი ეთერებისთვის.